Салами ყველას მოგესალმებით. Вот პირველი რიგში ვთქვათ, როგორ წარიმართება ჩვენი ღონისძიება, ასე ვთქვათ, ივენთი. Ანუ ორ ნაწილად არის გაყოფილი. Პირველ ნაწილს წავიკითხავ მე. Უშუალოდ პროდუქტს ვილაპარაკებთ, როგორც ინოვაციურ ტექნოლოგიას და შემდეგი ნაწილი ჩვენი კოლეგა ჩაგვერთვება უკრაინიდან და ის გააგზავნებს უშუალოდ პროდუქტს ერთ-ერთ შემადგენელი ამ გადაწყვეტილების ერთ-ერთ შემადგენელ პროდუქტზე უფრო დეტალურად ისაუბრებს. Რა შეიძლება ჩვენ კომპანიას, მე ვარ ლადო ნინიკაშვილი, წარმოვადგენ GT Group-ის სისტემებისა და ქსელის უსაფრთხოების არქიტექტს. Ჩვენ კომპანია ზოგადად რომ მოკლე მიმოხილვა გავაკეთოთ, ჩვენ IT ინტეგრატორები ვართ, დაახლოებით 5-6 წლიანი გამოცდილება გვაქვს, აქტიურად ჩართულები ვართ ყველა სფეროში. Გავაკეთეთ ბევრი პროექტი, ბევრი ინოვაციური პროექტის დაუნერგეთ, პიონერები ვიყავით ერთ-ერთი საქართველოში, რომელმაც SD1-ი გააკეთა. Და ნუ გამოვირჩევით იმით, რომ ძირითადად ვცდილობთ, რომ სულ ინოვაციურ პროდუქტებზე გავაკეთოთ აქცენტი, რაც მომავალი არის, საითაც მიდის მთელი, ასე ვთქვათ, ჩვენი ქსელური და ინფრასტრუქტურული სამყარო, ბიზნეს გამოწვევებს მაგასკენ არის, ანუ სერვისების დონეზე რო ჩავშალოთ. Და ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რომელზეც დღეს მინდა რომ გესაუბროთ, არის Cisco's SD Access-ი. Ეს დაახლოებით როგორაც ან რამდენ თქვენ ზოგიერთები ესწრებოდით, ჩვენ ვებინარებს ვაკეთებდით Cisco's ციკლი, ასე ვთქვათ რა, Cisco's ციკლი ქონდა ვებინარების, დავიწყეთ როუტერებით, მერე გავაკეთეთ SD1-ი, შემდეგ ქონდა კატალისტების თვითონ hardware-ული არქიტექტურის მიმოხილვა, troubleshooting-ი და ესე ლოგიკური ჯაჭვი გვაქვს, ეხა რომ კატალისტების რადგანაც გავიარეთ, ხა გადავდივართ SD Access-ზე. ვისაც არ გაქვთ ნანახი ჩვენი ვებინარები, GT Group-ის YouTube-ზე არის არქი და იქ შეგიძლიათ ნახოთ, 4 ვებინარია თუ აღწევი, რომ ლოგიკური ჯაჭვი ან ტექნოლოგიურად აწყოთ. ჩემზე უკვე ვთქვი. Ну, როგორ წარმართავთ ახლა? Ну, ეს თვითონ გადაწყვეტილება არის ძალიან კომპლექსური. ამიტომ ფორმატი ჩვენ ახლა რას გვაძლევს საშუალებას, რომ ამ გადაწყვეტილებაზე ვილაპარაკოთ, შევარჩი ეგრე, რომ ყოფილიყო რაღაც პატარა თეორია გავაკეთოთ, თუ რას მოიცავს ეს ტექნოლოგია, სად გამოიყენება და მერე გავაკეთოთ უფრო მეტხანს ვიმსჯელოთ ამის მიგრაციაზე. Ну, სავარაუდოდ ერთად მოგვიწევს, იმიტომ რომ ჯერ არ დანერგილა საქართველოსში. დიდი გამოცდილება არც ევროპულ ქვეყნებში არ აქვს ამ ტექნოლოგიას, უფრო აი როგორი ტექნოლოგიაა, ცი დიდხანს ვემზადებით და მერე ერთიანად გადავდივართ რა. თორე თვითონ კონფიგურაციის ნაწილი და რაღაც მენეჯმენტის ნაწილი ძალიან გაადვილებული არის ამ ტექნოლოგიით. Просто კარგი დარგეგმა და მომზადება ჭირდება. Сад გამოიყენება ტექნოლოგია, ну SD1-ი ვისაც ჰქონდათ ნანახი და ვისაც ხსმენიათ ამ გადაწყვეტილებაზე, ძირითადად ფილიალებს შორის ერთიან ფაბრიკას გულისხმობს, ხო? აი ეს გადაწყვეტილება უფრო განკუთვნილი არის ჩვენივე ქსელის შიდა ნაწილში, ანუ ჩვენივე ან სათაოფისის ან ფილიალის მართვის ქვეშ. აი ეს ნაწილი არის წარმოდგენილი, ანუ სად თავდება ჩვენი ქსელი, რომ წარმოვიდგინოთ, თავდება იქ, სადაც არის ჩვენი მარშრუტიზატორის LAN ინტერფეისი, ანუ სადაც იხედება ჩვენი მარშრუტიზატორი შიგნით. უკვე WAN-ი, საიდანაც გადის უკვე მარშრუტიზატორზე ტრაფიკი, ეგ უკვე SD Access-ის ქვეშ, მართვის ქვეშ აღარ წარმოდგება. მთელი ჩვენი აქცენტი იქნება ჩვენი ქსელის შიდა ინფრასტრუქტურაზე და შიდა მართვაზე, რაც ასე ვთქვათ, როგორც არის კამპუსის ნეტვორკი, რომელიც ძირითადად ეხა ყოველას აშენებული გვაქვს და მაგით ხემძღვანელობთ, ხო, სამი იერარქიანი დონე. Უშუალოდ რომ ვილაპარაკოთ ამ გადაწყვეტილებაზე, რა ტექნოლოგიაა ეს, რას წარმოადგენს? Ანუ ტექნოლოგია დაფუძნებული არის რაღაცა ტიპის ტრანსპორტზე, ანუ ფაბრიკა, რაღაც ფაბრიკა რო წარმოვიდგინოთ, ტრანსპორტის დონეზე, რომლის ზემოდანაც ხდება ინკაფსულაცია ტრაფიკის და დაიტა ასე გადადის. Ну, შემადგენელი ნაწილები რო წარმოვიდგინოთ, არის ეგეთი. ყველაზე დიდი რიცხვები, ანუ მრავალრიცხოვანი device-ები არის, ესე ვთქვათ, ამ ტექნოლოგიის ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, fabric edge device-ები, მაგრამ კლასიკური network-ის გამოსახედიდან ეს არის ჩვეულებრივი access device-ები, access switch-ები. რა ხდება access switch-ებზე? Ანუ ყველაფერი ერთდება როგორც კლასიკურ network-ში, მოწყობილობები, ასე ვთქვათ, კომპიუტერები, access point-ები, ხანდახან სერვერებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ, ან რაღაც ტიპის IoT გადაწყვეტილებები, IoT სვიჩების, მაგრამ არა შეიძლება აქ ამ ტექნოლოგიაში მკაცრად არის აკრძალული, რომ გავაკეთოთ ისეთი ტიპის დაერთებები, როგორც არის ეს არამართვადი ან სხვა ტიპის სვიჩების, ასე ვთქვათ, გირლანდა ავაწყოთ, ანუ სვიჩების ამას ვეღარ დავაერთებთ, იმიტომ რომ მთელი ამის მუღამი და
ამ გადაწყვეტილების აზრი არის, მით უმეტეს ამ სიჩუაციების შემდეგ შეკვრა არ შეიძლება რა, ანუ რინგათ ვეღარ შეკრავთ. მთელი აზრი არის, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებაში თქვენ იუზერები mobility გაქვთ, ანუ თქვენი იუზერები შესაძლებელია ერთი წერტილიდან მეორე წერტილში გადავიდნენ და გადამიგრიდნენ ისე, რომ გადაიტანონ ის თქვენ ცენტრალურად განსაზღვრული პოლიტიკები, რომლებიც თქვენ ცენტრალური მართვის კონტროლერით გააკეთეთ. რაც შეეხება მართვის კონტროლერს, მუშაობს ორი ვირტუალური, ანუ წარმოდგენთ SDN კონტროლერით, ასე ვთქვათ. ერთი არის Cisco's DNA სერვერი და რომელიც თავსებადობაში არის Cisco ICE პროდუქტთან. სავარაუდოდ ICE-ის პროდუქტი ზოგიერთ თქვენგანს გაქვთ დაყენებული, ნაცნობი პროდუქტია. ალბათ რადიუსად ან ტაკაკსად ხმარობთ. ამ შემთხვევაში ICE წარმოდგება როგორც ერთ-ერთი ფუნქციონალი, რისთვისაც ჩვენ ამას გამოვიყენებთ, არის Cisco's TrustSec-ი, რომლის მეშვეობითაც შემდეგ განახებთ რა ხდება და რას აკეთებს კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება. ერთი ორი შეკითხვით, რო თქვა DNA სერვერზე, DNA სერვერი არის ფიზიკური მანქანა, ვირტუალური, როგორც SD-WAN-ში არის კონტროლერი ვირტუალური, ისე ამას არ აქვს, ანუ ვირტუალური მანქანა არ აქვს Cisco-ს გამოშვებული, არის ფიზიკური მანქანა. ერთი ცალი ფიზიკური სერვერი შეგიძლია დააყენო და დაიწყო მუშაობა, თუ გინდა რომ შემდეგ რედანდანციან გას კლასტერი გააკეთო, ამისთვის Cisco გვეუბნება რომ უნდა გავაკეთოთ სამი ფიზიკური სერვერის კლასტერი, ანუ ორი ფიზიკური სერვერის კლასტერი არ დგება, ანუ ერთით იწყებ ან სამით. კითხვა ანამდე სანამ თქვენ დასვავთ, გეტყვით რომ თუ გაითიშა ეს სერვერი და დაიკარგა და გამოვიდა წყობიდან, ნეტვორკი რომელიც ქვეშ არის მოქცეული და მუშაობს ამ კონტროლერით არ წვეთს მუშაობას, აგრძელებს იქამდე სანამ სერვერს გამოცვლით ან გააკეთებთ, იმუ დაკარგავთ ვიზუალიზაციას და ანალიტიკას. რაც შეეხება, ანუ ნეტვორკს თვითონ რის რაღაც პროტოკოლები არის გამოყენებული ნეტვორკში, რომელიც თქვენ შეიძლება უცხო იყოს, დაახლოებით არის VXLAN-ის პროტოკოლი, აქ უკვე შემოსული და LISP-ი. რატომ არის ესენი, ამას შემდეგ უფრო დეტალურად გავივლით, მაგრამ ნეტვორკის დონეზე ზევით არის როუტერები, ან სვიჩები, რომელსაც ამ ტექნოლოგიის გამოსახედიდან ქვია border როუტერები. Border როუტერები წარმოდგება ტიპად, რომელებიც არიან ფაბრიკასა და, ანუ SD-Access ფაბრიკასა და გარექსელებს შორის შუამავალი ტიპები. ანუ აი ამ ტიპებმა გარეთ, რომლებიც არიან შეერთებული, ან მოდი ასე თქვა ვარქვათ, აი ეს ტიპები შეიძლება იყოს აქ ICE, network SDN DNA კონტროლერი, DHCP სერვერი, active directory, აი shared სერვისები, რომელიც გარეთ იმყოფებიან არა SD ფაბრიკაში და სხვა ქსელები, სხვა ტიპის შეერთებები, თუნდაც SD-WAN-ი თქვენ network-ში, რომელსაც წარმოდგენა არა აქვს აქ რა ხდება. ანუ ეს არის ყველაფერის გამტარი. ასევე იმის გადმოსახედიდან, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებაში ჩვენ ცნება გვაქვს როგორც control plane, ისე data plane-ი ცალკე. დაახლოებით ეს როგორ რაღაცა, იცი? ზუსტად ასევე არქიტექტურით თქვენი როუტერები მუშაობენ. ოღონდ შიგნით აქვთ ეს ყველაფერი ჩაშლილი რა, ანუ რომ აიღოთ მაგალითად Cisco's ICR 4400, მაგას შიგნით აქვს control plane და data plane-ი ცალკე. ანუ ფიზიკურ დონეზე, ანუ პროცესორი ცალკე მუშაობს, რაღაც თქვენი ARP და BGP-ის, ანუ OSPF პროტოკოლი იქ control plane-ში მუშაობდება და data plane-ი ცალკე ამუშავებს traffic-ს. აი ესეთი ტიპის გადაწყვეტილება აღოთ აქ ცალკე წარმოდგება. ეს control plane-ი არ არის ტიპი, რომელიც მარშრუტიზაციას ცვლის ამ ქსელში. უფრო დიდი დატვირთვა აქვს და ამას აი შემდეგ სლაიდზე უფრო დეტალურად აგიხსნით. ამ როუტერზე თუ ამ რაღაც მოწყობილობაზე მუშაობს პროტოკოლი LISP-ი. LISP-ის შესახებ ალბათ თუ არ გაგიათ, აქვე ვთქვათ, რომ LISP-ი არის პროტოკოლი, რომელიც ადრე ინტერნეტის რესურსების ოპტიმიზაციისთვის შეიქმნა და წარმოდგება როგორც DNS მუშაობის პრინციპზე ადგებული რა, როგორც DNS-ი მუშაობს ქეშირებული თეიბლით, ისევე LISP-ის პროტოკოლი აკეთებს რაღაცის რესურსის რეზერვაციას. აი შემდეგ სლაიდში განახებთ როგორ არის ამათი traffic flow. რადგანაც ჩვენ გვაქვს, ესე იგი, შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორი რაღაცა, იცი? შეგვიძლია ეს შიგნით device-ები წარმოვადგინოთ როგორც distributed layer-ი. თქვენ დღეს რასაც ხმარობთ, ხო? აი შეიძლება იყოს distributed layer-ი ქონდეთ Excel-ში. ქონდეთ access-ი სამ იერარქიაში, ხო? Distribution-ია და core-ი. აი ეს distribution layer-ი გვიჭირდება იმისთვის, რომ ტრანსპორტის ლინკები გავაკეთოთ access device-ებიდან border router-ებამდე. ანუ შეიძლება საერთოდაც არ გამოვიყენო distributed layer-ის რაღაც switch-ები,
ანუ არ სატრანსპორტო სუიჩები დავარქვათ ამ ტექნოლოგიის გადმოსახედიდან, ეს არის სატრანსპორტო სუიჩები, ხო? შეიძლება საერთოდ არ გამოვიყენოთ ესენი და პირდაპირ შევაერთოთ ეს მოწყობილობები ბორდერის მოწყობილობებს. შეიძლება საერთოდ აქ რინგი გქონდეს სუიჩების. ანუ ეს ყველაფერი ეხა ესე ესე მოკნილად იმიტომ ლაპარაკობ, რომ ამ ტექნოლოგიაში L2 არ არსებობს ცნება რა. აქ spanning tree აღარ არსებობს, არ არსებობს არც ერთი L2 შეერთება, ყველა ლინკი არის L3 მარშრუტიზაცია. ანუ Atlas underlay network-ი, რასაც მე ეხა ვსაუბრობ, underlay, რითაც ეს device-ები უერთდებიან ფაბრიკის edge device-ებზე და აი ამ control plane-ის მოწყობილობაზე, ან შიგნით შეიძლება იყოს სატრანსპორტო მოწყობილობები, ყველაფერი არის L3. ანუ overlay უკვე ამ L3-ზე დადის overlay traffic-ი და როგორ დადის, ამას შემდეგ სლაიდებში განვიხილავთ. რა თქმა უნდა, რადგანაც ჩვენ ვსაუბრობთ არა მარტო LAN user-ებზე, ამავე Excel-ში ჩვენ გვაქვს უკაბელო კავშირის user-ები, თუ ეს არის Cisco-ს გადაწყვეტილება და თქვენ გაქვთ Cisco-ს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, Cisco-ს wireless controller-იც ამავე ფაბრიკაში ინტეგრირდება და ამავე ფაბრიკით, ამავე SDA ფაბრიკით ხდება მისი მართვა. ანუ გულისხმობ, რომ აი ამ კონტროლერით იწყება უკვე თქვენი wireless network-ის მართვა. შემდეგ სლაიდებში ამასაც ავხსენ. ეს მოკლედ როგორც შემეძლო, რომ ანუ ყველა კომპონენტი ისგან შედგება. ხა გადავიდეთ უკვე უშუალოდ როგორც არ მოდგება ამათი traffic flow. ანუ როგორც გითხარით, control plane მოწყობილობა, რომელიც ამ მუშავდება პროტოკოლი Lisp-ით. ანუ რა ხდება? ტიპი, რომელიც ამ ფაბრიკაში არის დაერთებული, არ წარმოადგენ არ აქვს თუ სად იმყოფება აი ეს network-ი, რომელიც იგივე იგივე ქსელურ მოწყობილობაზეა დაერთებული, ფაბრიკ edge, რომელიც წეგან ვახსენით, ხო? რომელიც access node-ი არის. იმისთვის, რომ მოხდეს რაღაცა ტიპის ანუ რა გჭირდება, ხო, routing-ი გჭირდება, რომ რაღაცა არსებობდეს კლასიკურ გადაწყვეტილებიდან, ამ router-მა უნდა იცოდეს next hop-ი, სადაც გაუშვას ჩვენი ანუ მოთხოვნა, ხო, დააგენეროს. ანუ როგორ მუშავდება ეხა Lisp-ის დროს ეს ყველაფერი? ანუ ტიპი, როგორც გითხარით, არის DNS cache-ში, DNS-ის ბაზაზე მუშაობს, ანუ როგორ თუ ისი DNS როგორ მუშაობს, როგორ ინახავს თავის ჩანაწერებს, ზუსტად იგივე რაღაცას აკეთებს Lisp-იც. როდესაც ამ switch-ზე შეერთდება რაღაც network-ი, ეს switch-ი გაუშვებს map registers ამ მოწყობილობაზე და ეტყვის, რომ ჩემს უკან არის რაღაცა ტიპის ქსელი და ჩემი loopback მისამართი არის აი ეს. ანუ აქ underlay, იმიტომ ახსენეთ, ეგან L3, იმიტომ ავაწყეთ ქვევით, რომ ყველა მოწყობილობა ამ L3-ზე, L3-ის network-ზე რაღაცა IGP არის გაშვებული, შეიძლება OSPF-ი, შეიძლება ISIS-ი, შეიძლება IRGP-ი, მნიშვნელობა არ აქვს. აანონსებს თავის loopback ქსელებს, ანუ ხელმისაწვდომი უნდა იყოს მთელ network-ში ამათი loopback-ის მისამართები. როდესაც დაიწყება და გამოაგზავნის ეს ტიპი, რომ მოიკითხავს, რომ აი ეს ქსელი მინდა, გამოუშვებს map request-ს Lisp-ის მეზობელში. ანუ Lisp-ში ჩვეულებრივად მეზობლები არიან რა, როგორც routing-ში არიან მეზობლები, ოღონდ ანუ როგორ არის, მაგათ OSPF-ი რო აიღო, ხო? OSPF-ი pull მეთოდი, ანუ ყველას უსებს ტაბულას. Lisp-ი არის push, ანუ Lisp-ი არავის არ უსებს ტაბულას, თუ კითხავ გეტყვის. ან ამი ეს რატო არის გადაწყვეტილება მიღებული, იმიტომ რომ მთელი შენი network-ი არის L3 routing-ი. და აი ამ device-ებს, რომელსაც ჩვენ აქ ვიხმარობთ და გამოვიყენებთ, აქვს ჩვეულებრივ switch-ები არიან, ხო? აქ წარმოადგენენ კატალისტ 92.00 switch-ები, ან 93.00 switch-ები. აქვთ, ანუ ის რესურსი, როგორც routing-ის რესურსი მაგათ არ აქვთ. იმ ხელაზე განვითარებული და ლიმიტირებული რესურსები აქვთ, იმიტომ რომ switch-ები არიან. შესაბამისად, რაღაცნაირად ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამათი რესურსის ოპტიმიზაცია. ამიტომაც გადაწყვეტილება არის შემუშავებული ეგრე, რომ აი ასეთი ტიპის მოთხოვნა მიწოდების ეგრის ამუშავდეს რა, ესა ტექნოლოგია. იმიტომ რომ ხა შეიძლება თქვენ ხა მასშტაბური ქსელი უნდა წარმოვიდგინოთ რა, შეიძლება აქ ტიპს კონდეს კომპანიას 100.000-ზე მეტი უზერი კონდეს, ან 50.000 უზერი კონდეს და ესე იგი თუ ეს იქნებოდა ყველაფერი მარშრუტიზაციაში, ამ switch-ებს მოუწევდათ ამხელა routing ტაბულის შენახვა. აქედან გამომდინარე, მისი რესურსები მწირია და გადაწყვეტილება არის შემუშავებული ესეთი. ესე იგი, ტიპი ეკითხება, ანახოს სად იმყოფება ქსელი, ამას უკვე ტაბულაში ჩაწერილი აქვს
და იცის რომ რაღაცა network-ი ხელმისაწვდომია რომელიღაცა switch-ის, რომელიღაცა loopback-ით. Okay. კითხავს ამას, გამოუშვებს, გამოუფორვარდებს ამ request-ს და დაუბრუნებს, რომ შენთვის ხელმისაწვდომი network-ი იმყოფება აი ამ loopback-ის უკან. გამომდინარე იქიდან, რომ underlay network-ით ამან ისის სად არის ხელმისაწვდომი loopback-ი, მეტი არაფერი აღარ ჭირდება იმისთვის, რომ ტრაფიკი დააგენერიროს და გაუკეთოს ინკაფსულაცია VXLAN-ში. ანუ ინკაფსულირებას გულისხმობ, რომ როგორც არის IPsec-ი ინკაფსულირებული, როგორც არის JRE ტუნელი, ოღონდ ჩვენ ვიყენებთ VXLAN-ს. რატო ვიყენებთ VXLAN-ს და არ ვიყენებთ სხვა ინკაფსულაციის მეთოდს? ამას შემდეგ სლაიდებში განახებთ, მაგრამ პირველი რაც თემა არის, რომ ჩვენ ტრაფიკს ინკაფსულირებულად უშვებს. ანუ რა აქვს მნიშვნელობა აი ამ network-ის device-სა და ამ network device-ის რა ტიპის underlay ტოპოლოგია გვაქვს. რამდენი როუტერია ან რამდენი switch-ია. Loopback-ი თუ იცის, გააკეთებს ინკაფსულაციას VXLAN-ში და გაუშვებს ტრაფიკს. ეს იმიტომ არის overlay ტრაფიკი დავარქვათ ამას. ანუ underlay გვაქვს, რომ ხელმისაწვდომი მქონდეს და overlay ტრაფიკი, რომ უკვე data გავატაროთ. ანუ ეს ცნება გასამიჯნიარი თავიდანვე, რომ პრინციპში თქვენი როუტერებიც ეგრე მუშაობენ, როგორც აღნიშნე, მაგრამ აქ უკვე ფიზიკურად ვეხებით ამას. Underlay და overlay. ახლობთ data center-ის ACI-ის ფაბრიკის ანალოგია არის აქ რაც ხდება. Okay. ესე იგი, ვიცით სად არის ჩანაწერი, ვიცით როგორ არის ხელმისაწვდომი და როგორც თქვით, როუტერი A base-თან გააკეთებს ინკაფსულაციას. ანუ loopback-ების შორის გაკეთდება VXLAN ინკაფსულაცია და გატარდება ტრაფიკი. რა ხდება აქ? ანუ ამ დროს, როდესაც თქვენ VXLAN-ის ტუნელს ააწყობთ, რატომ ვთქვი, რომ VXLAN-ი აუცილებელია? ამ დროს VXLAN-თან VXLAN-ის აქვს იმის საშუალება, რომ გადაიტანოს user-ის მონაცემები. User-ის მონაცემებში გულისხმობ გადაიტანოს ეს ტრასეკიდან მინიჭებული ლოგიკური გრუპის ნომერი, SGT ქვია მას, secure gateway tag, secure group tag და ასევე გადაიტანოს პოლიტიკა რის საშუალებითაც თქვენ წინასწარ მოამზადეთ იუზერისთვის ცენტრალურად რაღაცა ტიპის პოლიტიკები. მაგალითად, უნდა კონდეს თუ რა დაშვება ახა და აქ თუ არა. აი ესეთი ტიპის დროს, ანუ ასეთი ტიპის მოქმედების დროს, ჩვენ კლასიკურ network-ში ამას ვერ გავაკეთებთ რა. თუ ასეთი ჩარევები, ანუ არ მოგვიწიან გავაკეთეთ ისე IC და DNA კონტროლერი. ამის საშუალებით ჩვენ უკვე აღარ გვაინტერესებს რეალობაში user-მა რა IP მისამართი აიღო ზოგადად network-ში. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ რაღაცა ტიპის პორტზე აქვს პოლიტიკა უკვე დამუშავებული და განახებთ მაგას, როგორ მუშავდება ეს პოლიტიკა აქ ISS-სა და DNS-ის მეშვეობით და user-ი ერთი ადგილიდან მეორეში გადადის და გაქვს mobility. ანუ თუ გადავიდა ერთი ადგილიდან მეორეზე, მას გაყვება ის პოლიტიკები და ის SGT tag-ი, რომელსაც განახებთ, რომ შემდეგ სლაიდში ნახავთ, როგორ ენიჭება და თქვენ აღარ ნერვიულობთ იმაზე, აღარ მოგიწევთ operation-ში რაღაცა ტიპის მითუმეტეს თუ ეს VLAN-ებში დადის ეს user-ი, ეგეც არ არის პრობლემა რა. ანუ ეს პირველი რას გვაძლევს ეს ტექნოლოგია? გვაძლევს იმას, რომ ჩვენ გვაქვს user mobility, ჩვენ გვაქვს micro და macro segmentation, და მას განვიხილავთ, რას ნიშნავს micro და macro segmentation და გვაქვს პოლიტიკების mobility კიდევ, რასაც ჩვენ გავწერთ წინასწარ. Okay. SGT ტრასეკი, ანუ როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს? ანუ Cisco-ს გადაწყვეტილება, როგორც ითხარით, ტექნოლოგია არის ტრასეკი, ინტეგრირებული არის ISS-თან ერთად და ტრასეკის საშუალებით ჩვენ ვახდენთ user-ის იდენტიფიცირებას წინასწარ განსაზღვრული პოლიტიკის საშუალებით. ანუ როცა user-ი შემოვა Excel-ში, ანუ მოდი ეგრე ვთქვათ რა, რის ჩვენ როგორ ვაკეთებთ ახლა დღეს ამას? User-ი რო ერთდება Excel-ში, ანუ ჯერ წინასწარ რაღაც VLAN-ში ვსვავთ, იზოლირებას უკეთებთ, ხო? რაღაც სეგმენტაციას ვაკეთებთ ჯერ ელორდონეზე. მე ვცდილობთ, რომ ეს VLAN-ებისთვის რაღაცა როუტინგი გავაკეთოთ და ან ინტერველა როუტინგს ვაკეთებთ, ან რაღაცა ტიპის გადაწყვეტილებას და სადღაც მიყვავს ეს VLAN-ები Excel-ში, სადღაც ზედა წერტილში, ხო? აი რაღაც აი აქ სადღაც ზედა წერტილში მოყვავს და მე ვცდილობთ, რომ აქ ესენი სეგმენტაციაში, მაკრო სეგმენტაცია გავაკეთოთ, ანუ დავაშოროთ ეს user-ები ერთმანეთს. რის საშუალებით? ან რაღაც firewall-ის rule-ებს წერთ, ან access list-ებს წერთ. მაგრამ რას ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, რას ვაკეთებთ, რომ access list წერთ, მაგრამ access list-ი მიგვაქვს ზევით. იმიტომ რომ თუ access list-ი უნდა ჩავიტანოთ ქვევით access device-ებზე, მაშინ ესე იგი რა გამოდის? Access device-ები უნდა მართოთ. შესაბამისად, ჩვენ ეგეთი network-ი ხა არ გვაქვს. ამიტომაც, ანუ ეს უბრალოდ ეხა როგორ შევით? აი ამ გადაწყვეტილებას ვაშოვით. User-ის
პოლიტიკა პირდაპირ access device-ის პორტზე ედება, ანუ user-ო დაერთდება Excel-ში, import-ზე იწება მისი პოლიტიკის გაწერა. IP-ის დონე, IP არ ანუ IP არ გჭირდება მაგისტვის IP user-მა რა აიღო არ არის საინტერესო, იმიტომ რომ user-ი წინასაც ჩასმული იქნება ჩვენ მათ მომავალზე ლოგიკური ჯგუფი, უნდა იმას ყველაფერს ვაკეთებ DNA ცენტრზე, ანუ რაღაც გრაფიკული ინტერფეისზე, რომელიც ინტეგრირებულია IC-სთან და IC ინტეგრირებული არის პირდაპირ თქვენ Active Directory-სთან. ანუ თქვენ თუ Active Directory-ში რაღაც გრუპები გყავთ, პირდაპირ გადმოდის IC-ში და ის შემდეგ ის გრუპები შეგიძლიათ ატაროთ და ლოგიკურ ჯგუფებში აცილოთ ერთმანეთს. უფრო ამარტივებს ცხოვრებას. აი ესე გამოიყურება ჩვენი მაკროსეგმენტაცია და ანუ გრაფიკული ინტერფეისი, ანუ რას ეს აქ არის ყველა თქვენი გრუპა, თქვენი რაღაც ლოგიკური ჯგუფები, რომელიც იუზერისთვის წარმოდგება რაღაცა ნომრად. და ეს ნომრები, როგორც აღიხსენეთ, VXLAN-ის ინკაფსულაციის დროს დაყვება იუზერს. ანუ ოთხი ვარიანტი გაქვს რა. ესე იგი, შეგიძლია აი წვანე ნიშნავს, ან მაგალითად PCI სერვერები, network სერვერებს, network service-ებთან. ან რაღაცა PCI DSS network-ები, რაღაცა ტიპის შეზღუდვებთან. ნუ ნებისმიერი გრუპა არის აქ აღებული, მარკეტინგი იმასთან არ არის მნიშვნელოვანი, IT-სთან. ანუ ან ჩაურთავ, რომ ყველა ტიპის სერვისი PAS წვანეთ, ან ჩაურთავ, რომ ყველა ტიპის სერვისი DNA. აი ესეთი ფერით წარმოდგება, რომ რაღაცა ჩაურთეთ და გავატარეთ, რაღაცა სერვისები მივეცით, რაღაცა სერვისები დაულოკეთ. თეთრი ნიშნავს, რომ default action-ი აქვს რა. Default action-ს ჩვენ წვიტავთ. ანუ თუ არაფერი არ გვაქვს პოლიტიკა დაგეგმილი, ვეტყვით, რომ შენ ხარ რაღაც default action-ში, სადაც ან PAS-ია, ან DNA-ია. ამას ჩვენ თვითონ წვიტავთ რა, ჩვენ თვითონ ვარეგულირებთ. Ну, როგორ გამოიყურება შემდეგ შეგიძლიათ ნახოთ. აი ეს უბრალოდ კარგად არ ჩანს. ეს პრეზენტაცია გაქვთ USB-ებზე, შეგიძლიათ მერე ნახოთ, რომ გაგახსენდებათ რა. რომ აქ ჩეულებრივი სერვისების დონეზე ხდება, რაღაც TCP 80, რაღაც HTTP, TCP რაღაც პროტი გახსნილია, UDP დაკეტილია, HTTP გახსნილია, დაკეტილია. აქ ამას აქ აკეთებთ ყველაფერს წინასა. პრობლემა არ არის, წინასა ამზადებ აქ ყველაფერს. ოკეი. ეს ჩვენი მაკროსეგმენტაცია არ არის მხოლოდ ლოგიკურ ჯგუფებისთვის სეგმენტირებული, ანუ ლოგიკურ ჯგუფების ასე ვთქვათ, დაშორება დაბლოკვაზე არ არის ორიენტირებული. ეს მეორე იერარქიაში უკვე ჩვენ შეგვიძლია ეს აი ლოგიკური ჯგუფები უკვე VRF-ის დონეზე, ანუ VRF-ი VN-ი, ანუ virtual network-ი, იგივე VRF-ი არის, ანუ ჩვეულებრივად შეუძლია ამ ფაბრიკაში ესენი ჯდებიან VRF-ებში, სხვადასხვა VRF-ებში. ჩვენ როცა ვეტყვით, მაგალითად, შეგვიძლია ავიღოთ რაღაც ლოგიკური ჯგუფი და მე ეს ლოგიკური ჯგუფი ჩავსვათ რაღაცა ტიპის VRF-ში, მაგალითად რაღაც VRF-A-ში და მეორე ტიპის ლოგიკური ჯგუფი, რომელიც შედგება კამერები, რაღაცა დაშვების სისტემები, BSS-ები და სახანძრო სისტემები და UPS-ის რაღაცები ჩავსვათ რაღაცა ტიპის კიდე VRF-ში. Default-ად network-ში ცეგრი არის, default-ად VRF-ებს, ანუ VN-ებს შორის კავშირი დაბლოკილია. ანუ აქედან და აქედან კავშირი არ გაქვს. იმისთვის, რომ შენ ეს კავშირი დააკეთო, უნდა გამოვიყენოთ advanced BGP-ის პროტოკოლი, multi protocol BGP და იქ დავაშოროთ ერთმანეთს ეგენი, ან დაუკავშიროთ, რომ მაგას ქვია route leak-ი. Route leak-ის ტექნოლოგია, ანუ ესეთია და კონტროლირებადი მექანიზმია, რომ შეგვილია ერთი VRF-დან მეორეში უბრალოდ ტიპები დავაკავშიროთ, ოღონდ ფაბრიკაში ეს არ ხდება, უნდა გავიყვანოთ ფაბრიკის გარეთ და რომელიღაც router-ზე, სადაც თქვენი გამსვლელი როუტერი არის, ანუ ბორდერი, ხო ბორდერის როუტერზე არ გულისხმობ, აი ამაზე არა. აქ კიდე რაღაც როუტერი ან ფაიერვოლი დგას, სადაც ტრაფიკი გადის ქსელიდან, ხო? შეიძლება ეს იყოს ფაიერვოლი, შეიძლება იყოს როუტერი, სადაც ინტერნეტი გადის ან სხვაგან მიდის. აქედან გამომდინარე, აი იმ როუტერზე, მაგას ქვია ფუჟენი, ამის გადმოსახედიდან, ფუჟენ როუტერი, ამ როუტერზე უნდა მოხდეს მისი გაკეთება. ანუ ლიკი მარტივად რო წარმოიდგინოთ რა არის რა. როდესაც ქმნით VRF-ს, VRF-A თუ შეგიქმნიათ, თქვენ უწერთ იქ root distinguisher რა, ეგეთი არის, ნომერს უწერთ რა, root target. შეიძლება root distinguisher გამოვიყენოთ. 10-10 სიტყვაზე, ან 10-20. ანუ ეს რას ნიშნავს? როცა VRF-ში ხდება network-ი და BGP-ით ანონსდება, BGP-ის address family ამ დროს ამ ესა ქსელისთვის აყოლებს ატრიბუტს 10-10. და როდესაც ჩადის მეორე მხარეს, არსებობს ცნება იმპორტი და ექსპორტი. ჩვეულებრივად, როუზოთ route map-ში არის რა, import export map-ები. ანუ თუ ეტყვი რომ ამ დროს მოსული network-ის იმპორტი გააკეთე 10-10, ესე იგი მეორე ერთი VRF-იდან რომ მოვიდა ტრაფიკი და აქ დახვდა რომ იმპორტი მაგალითად გააკეთე 10-10, ამოიღებს ამ network-ს და გადასვავს თავის VRF-ში. ანუ BGP-ის control mechanism-ი არის. პრაქტიკულად ერთი-ორი ბზანება არის, მაგრამ ანუ ლოგიკაც ძალიან მარტივი აქვს რა. ოკეი.
ეხა რა ანუ ეს როგორ არის VRF-ი როგორ წარმოდგება, ნუ აი აქ არის VRF-ის შექმნა და აქ არის მე ინტერფეისზე როგორ ჯდება ეს VRF-ი, ეს კონფიგურაცია დევს, შეგიძლიათ მე ნახოთ რა მარტივად როგორ არის, ანუ ამას თქვენ არ აწყობთ პლუსეთი, ანუ გაქვთ საშუალება რა აწყოთ, მაგრამ უკვე ის როდესაც მე ნახავთ ანუ ორნაირად ირთვება ეს device-ები Excel-ში, ან LAN automation-ი აქვს, თავისით ირთვება, ან კიდე შენ აწყობ ხელით, მაგრამ ხელით აწყობას აზრი არ აქვს, თვითონ ასხავს კონფიგს, რომ უთითებ რომ შენ ხარ Fabric Edge, всё, იმანიცის რომ Fabric Edge რადგან არის, უნდა ჩაასხა შემდეგ იმ კონფიგურაცია. ანუ ნახავთ provisioning-ს როგორ აკეთებს რა. Okay. ეს რაც მოუყევი რა უბრალოდ წეგან slides გავასწარე, ანუ თუ გინდა რომ VRF-ებს შორის, აი VRF-A და VRF-B და თუ გინდა რომ VRF-ებს შორის კავშირი კონდეს, აი ფაბრიკის გარეთ რომელიღაცა ტიპის მარშრუტიზატორი იქნება ეს თუ firewall-ი არ აქვს მნიშვნელობა, აქ უნდა მოხდეს ამ VRF-ებს შორის კავშირის დამყარება. აი ზუსტად ის რაც მოგიყევი წერან, ამ კონფიგურაციაში წერია. როგორ უნდა ჩადოთ BGP-ის კონფიგურაციაში ეს მაგალითად ეს root leak-ი. და ეს root leak-ი იდეაში გჭირდებათ, იმიტომ რომ რეალობაში თქვენი shared service-ები, რომლებიც არიან DNS სერვერი, Active Directory, DHCP სერვერი და რაღაცა ტიპის სერვისები, რომლებიც ჭირდება user-ებს რომ იმისთვის რომ იმუშაონ, არიან გლობალურ ტაბულაში, ანუ GRT-ში. აი აქ იმყოფებიან GRT-ში. და ეს ტიპი რომ ამოვიდა რომელიღაც VRF-B-დან GRT-ში უნდა გადავიდეს, რომ წავიდეს ხო იმ რესურსზე მიწვდეს. ამიტომ ეს მაინც გასაკეთებელი გაქვთ რა. ერთხელ აკეთებთ ამას, ბევრჯერ არ აკეთებთ. ანუ მაგრამ ლოგიკურად ძალიან მარტივი რაღაცაა რა, უბრალოდ import maps ეუნები რომ 10-10 ჩადე და всё. იმ VRF-ს იღებს და იმ მეორე VRF-ში დებს. ძალიან ხშირად გამოიყენება ეს ტექნოლოგია პროვაიდერში რა, ანუ ინტერნეტი, voice-ი და IPTV რომ მოგდის პროვაიდერის როუტერზე VRF ლიკებია, რომ შეიძლება ერთ ლინკში IPTV და VRF-ის ინტერნეტი მოგივიდეს. ხო გაქვთ ეგეთი ჩართვები ქონიათ ალბათ. Okay. ეხლა ვილაპარაკე ჩვენ მაკრო სეგმენტაციაზე, მაგრამ მაკრო სეგმენტაციაში არ ვთქვით ერთი რაღაცა. კი, ვილანის დონეზე დავაშორეთ იუზერები, მაგრამ ვილანში თვითონ ერთ საბნეთში იუზერებს ჩვენ კლასიკურ network-ში ვერ ვაშორებთ. ანუ მაგის გადაწყვეტილება არ გვაქვს. კი გვაქვს, მაგრამ ცოტა კომპლექსური არის რა. რეალურად გრანულარული რაღაცა მოქმედება, კონტროლებადი მექანიზმი, რომ ესეთი იუზერები ერთი და იგივე ვილანში და საბნეთში დავაშოროთ, რაღაც კონტროლებული გრანულარული მექანიზმი არ გვაქვს რა რეალობაში. რო წარმოიდგინოთ. კი შეიძლება რაღაც MAC access list-ების წერა, მაგრამ მარაზმია მაგის გაკეთება deep network-ში, ხო? ამის ანუ ამისთან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მიკროსეგმენტაციაში, ანუ თვითონ ლოგიკურ ჯგუფებში მოვახდინოთ რაღაცა პოლიტიკების გაწერა, რომ ტიპები ერთმანეთს მიწვნენ ან არ მიწვნენ. მაგალითად, წარმოგიდგენი ხო არის რაღაც იგივე საბნეტია, იგივე network-ია, მაგრამ შეიძლება ეს ორი network-ი ერთ ვილანში დავაშორო. გაუწერო ცენტრალიზებულ პოლიტიკა, რომ უთხრა, რომ თქვენ შენ SGT ტაგი გაქვს რაღაცა 10 და მოდიხარ ავტორიზაციას გაივლი პორტზე შემოხვალ, მაგრამ აქ მეორე პორტზე რომ უნდა გახვიდე, იქ პოლიტიკა დახვდება, რომ აღარ მიდიხარ. ანუ ეს იუზერი, ანუ ჩავარია, რომ იუზერები ერთმანეთს ემუშავებიან და არა IP-ები და MAC-ები. იუზერებზე არის საუბარი, რასაც თვითონ ავტორიზაცია აკეთ, ისეში ხდება მაგის დამუშავება. და განახეთ როგორ. აი წარმოვიდგინეთ, ტიპის აუთენტიკაცია მოხდა ისეზე და რა მოხდა? .1x ვიყენებთ, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ მოხდეს აუთენტიკაცია, იმ უნდა შეიყვანოს თავის იუზერი და პაროლი. გააკეთეთ აუთენტიკაცია, ეს ბრძანება თუ დაიწყებთ მე მუშაობას გამოგადგებათ, show authentication session interface details ჩვეულებრივად და ანუ რა ჩანს აქ? რაღაც IP აიღო, კი ბატონო, რაღაცა იუზერია, username-ია. და ნახეთ SGT tag. ეს წინას არის ლოგიკური ჯგუფის ნომერია, რომელშიც ეს იუზერი მოხდა. რაღაცა ტიპის რაც გაიარა, როგორი აუთენტიკაციას გაიარა, რა პოლიტიკაც შეიმუშავა თქვენ ქონდათ იქ ლოგიკურ ჯგუფში, რათა თქვენ ჩაისვა, ის ტაგი არის დასმული. ამის საფუძველზე, აი ამ ტაგების და იმის საფუძველზე თუ სად უნდა მოხდეს იუზერი, პორტზე არის კონფიგურაცია უკვე გაშვებული. ანუ ეს ჩანს switch-ზე, მაგრამ თუ wireless იუზერია კონტროლერზე, იგივენაირად შეგიძლია ნახოთ რა. თუ მაგალითად იქ იყოს და კონტროლერზე გადახვალ, აი ესე გამოჩნდება იუზერი. ჩვეულებრივად, ანუ იგივენაირად, თქო და web interface-ი გაქვს. თვითონ ტექნოლოგია არის ძალიან კომპლექსური, მეური ნიუანსისგან შედგება. მაგალითად DHCP სერვერი როგორ მუშაობს, RP როგორ რეზოლდება, მულტიკასტი როგორ დადის, ყველაფერს თავისი ახსნა აქვს, მაგრამ კომპლექსური იმას არ ვამბობ, რომ რაღაცა ტიპის ველოსიპედია გამოგონებული რა. ყველაფერი იგივენაირად არის, როგორც კლასიკურ network-ში იყო, ოღონდ სხვა ლოგიკით მუშაობს. რადგანაც ეს სხვა ლოგიკით მუშაობს, ამაზე უნდა ვთქვათ ერთ-ორი სიტყვა მე, რომ ან როგორ მივეჩვიოთ ამას. გამოაძრე იუზერი და გადაერთე SDF ფაბრიკაში არა რა, ეგრე ვერ გადართავ, ანუ უნდა დაიგეგმოს და უნდა ემუშავო ამას.
დროთა განმავლობაში მიეჩვევი მე როგორც მუშაობს. მაგრამ კარგია, ოპერეიშენში ძალიან დიდ რესურს ხარ, აღარ ხარ და რესურს და მიუთმეტეს იუზერებისთვის, ანუ რაღაც ტიპის რეგულაციებში რომ ყვებიან ხარ ჩვენი კომპანიები, რომ იუზერები ერთმანეთთან დაშორდნენ ერთ-ერთი საბნეთში, მაგისტვის რაღაც გადაწყვეტილებები არსებობს, ხო? ეგეთ რაღაცას აგვარიდებს თავიდან. ოკეი, წარმოდგენილი აპარატურა რა. წარმოდგება, აი ამ აპარატურაში ყველგან მხარდაჭერილია. ყურადღება მის აქცევე არის ეს პლატფორმა, იმიტომ რომ თქვენ უკვე გააქვთ ამ პლატფორმას იყენებთ. რეალობაში თქვენ ამ სუიჩებს ხმარობთ, იყენიათ Excel-ში, ან Core-ად, ან Access-ად, ან Distribution Layer-ზე. ამ სუიჩებზე თქვენ უკვე კონფიგურაცია აწიეთ. თქვენ ხართ SD Access Ready Network-ი ყველა. უბრალოდ სწორად უნდა მიუდგეთ და ნელ-ნელა დაიწყოთ ამაზე მუშაობა. და გამოვა მე ყველაფერი რა. იმიტომ რეალობაში ეს სუიჩები რო იყიდეთ, ამის ლიცენზიაც თქვენ იყიდეთ. DNA მეტი არაფერი არ არის, თუ არა აი ამის კონტროლის მექანიზმი. რაღაცა პერიოდში, ну, ცოტა უფრო მეტი, ვიცი, როუდმაპზე როგორც აპირებს Cisco და, ну, იქ უკვე Cisco განიხილავს უკვე, რომ აქტიურად ამ ტექნოლოგიაში მუშაობენ რა. ყველაფერი იქ სანვითარებს მაკეტკენ. ოკეი. მთავარი თემა რა, მიგრაციის სტრატეგია, ანუ რაღაც ეტაპზე მოუყევი, მივიღებ კითხვებს ახლა, თუ რამე იყო გაუგებარი თეორიაში, დამისვით გავიაროთ და მე დავიწყოთ მიგრაცია. მიდი, გამოუშვი. მაგიტო ანუ გავარჩიოთ, იმიტომ არის ეს ახალი ტექნოლოგია. მადლობა პრეზენტაციისთვის, ესეთ კითხვა მაქვს. ანუ ეს ტექნოლოგია როგორც ანუ სხვანაირად მუშაობს ARP-ის, ხო? და ანუ ARP ანუ შეიძლება მაგალითად ცოტა იმიტომ რომ ჩავშალოთ. ანუ ნახე, მაგიტო გითხარი რა. ეს ყველა ტექნოლოგია, ანუ ARP-ი შე როგორც იცი, ისე მუშაობს ზუსტად, ისევე ბროდკასტში გადის, ისევე აკეთებს იმ რეზულტს, რასაც აკეთებ. უბრალოდ შუამავალი device-ი, რომელიც არის Lisp-ი, ანუ control plane-ი, რაღაცას აკეთებს თავის თავში ისეთ რაღაცებს, რომელიც შენ ამ Elo broadcast-ს აკეთებს, ანუ ატარებს ამ ყველა network-ში. თვითონ Lisp-ის პროტოკოლიდან გამომდინარე მუშაობს ცოტა სხვანაირად, მაგრამ თვითონ Lisp-ის პროტოკოლს რო წაიკითხავ და ნახავ რა არის, ხო? განსაკუთრებული არაფერი არ არის, წაიკითხავ, ნახავ და მიხვდები ყველაფერი როგორ დადის. ანუ მაკები IP-ს ყველაფერი ისე ვისი არის ARP-ში. ARP-იც უსათ ისე მუშაობს, უბრალოდ ამის გადმოსახედიდან, ან რაღაც ფაბრიკა არის და ქვევით L3 გაქვს და ზევიდან WinUgen-ი გაქვს, რომ L2-რად ატარო ტრაფიკი, იმიტომ რომ ხო გინდა რომ ARP-ი გაატარო, ხო? ხო გინდა რომ ერთი საბნეტი მეორე საბნეს მიწვდეს, ან VLAN-ში დატრიალდეს. რაღაცა L2-ი ზევიდან უნდა გადაატარო. რადგანაც L2-ი უნდა გავაკეთოთ, გავაკეთეთ VXLAN ინკაფსულაცია. ორ რაღაცა შორის. უბრალოდ მაგათი ხელმისაწვდომობა არის underlay network-ზე დამოკიდებული, იმიტომ რომ დაბლა IGP-ა. ვიცით სადაც არის. და რაღაც იკაფსულაცია კეთდება, ესე იგი რაღაცნაირად ამ უნდა ჩადოს ეს ყველაფერი, მე რომ ვიღაცამ დეკაფსულაცია უნდა გააკეთოს და მე ოითხოვოს. ანუ აი ეგ არის ცოტა სხვანაირად, ანუ overlay traffic-ში დადის შენი L2-ი. ამის პროცესინგს ყველაფერს აკონფიგურირებს DNA და ისე და დანარჩენს უკვე ესენი მუშაობენ პროტოკოლები, ანუ კონფიგურაცია, ნუ ნახო, შეიძლება აწყობილი არის, просто იმას ხელით ვერ გაწე რა, იმდენი კონფიგურაცია ჭირდება, ამიტომაც კონტროლერი მუშაობს. თვითონ შიგნით კონტროლერი როგორ ელაპარაკება ამათ, კი გეტყვი იმასაც, Yang-ით ელაპარაკება, Yang-ის ფაილს არედაქტირებს და უგზავნის. თავიანთ პროტოკოლი აქვს, შეიძლება Python-ის ჩაერთო ამ სექმეში, ანუ ავტომატიზაცია შეიძლება ჩაერთო. Troubleshooting-ში შეიძლება ჩაერთო. ანუ ნებისმიერ კუთხით შეიძლება ჩაერთო. უბრალოდ ერთხელ რო აწყობ მუშაობს რა. ერთადერთი თუ რამეს ამატებ, ცოტა უნდა დაფიქრე ზევით რა უნდა გააკეთო, რომ კონტროლერზე აწყობ, მე ავტომატიზაციაში უშვებ. აი ეგეთი თემა არის რა, განსაკუთრებული არაფერი არ არის, რაღაც ის იდეურად არაფერი არ ხდება ახალი. VXLAN და Lisp ეს ორი პროტოკოლია ცოტა ესეთი. Ну BGP-ს ეხები ხშირად, ანუ BGP არის მექანიზმი, რის საშუალებითაც ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია რომ გავცვალოთ ტრაფიკი შიგნით. აკეთებს ხო, იმიტომ ერთადერთი პროტოკოლია, რის საშუალებითაც border-ს შეუძლია გარეთ გაიტანოს და შემოიტანოს ტრაფიკი ისე როგორც ჩვენ გვინდა რა. მე რა განახებთ firewall-ის შემთხვევაში, თუ firewall-ი არის fusion router-ი, რატო არის კარგი შეიძლება firewall-ისთვის ეგ ყველაფერი. იმიტომ რომ მარტო router-ი არ გადადეს. მაგალითად აი VRF-ებში რო გაყავი Excel-ი რა, მაგრამ მე გადაწყვიტე რომ ანუ VRF-ებს შორის კი ჩადეს რაღაც ლოგიკურად კი დაასეგმენტე, მაგრამ რაღაც ტიპით მოგივით თემა დაგჭირდა რომ ესე ერთმანეთს დაუკავშირო. ანუ თვითონ ფაბრიკაში ამას ვერ იზავ. სადღაც უნდა გავიდეს ეს ქსელები ერთმანეთთან დაკავშირდნენ და უკვე შემოვიდნენ. გარეთ მაგიტო გაკავს. გარეთ რა, ანუ უსაფრთხოება მანდ არაფერში ვაში არ შენი ნეთვორქია რა. თუ გინდა firewall-ზე გაიყვანე, თუ გინდა ხო, თუ გინდა firewall-ზე გაიყვანე, გარეთ იმიტომ გულს მო ფაბრიკის გარეთ გულს მო, გარეთ ინტერნეტში გაკავს. აქვე იქვეტოვებ. ოკეი. ბატონო? მაგი ბოლოს რა, ბოლოს თქვა. ლიცენზია, ცალკე სამყარო აქვს ლიცენზიებში. ბევრი არაფერი.
უკვე იყიდე რა, ანუ მიგის მამინა, შენ როიცა იყიდე სვიჩი, კატალის 90-იანი სერიის ნებისმიერი სვიჩი როცა იყიდე, თუ შეამჩნევდი, იყო ფართნამერი DNA license. DNA 3 წლიანი, 5 წლიანი. ეგ იყიდე, ეგ არის ამის ლიცენზია, სინამდვილეში. ანუ უკვე ناقიდი გაქვს. ჩაშენებულია DNA essential, DNA advanced, რომელი ანუ essential, DNA essential რაღაც ფუნქციონებს გაძლევს, რაღაცებს არ გაძლევს. DNA advanced-იც შესაბამისად რაღაცებს გიმატებს, რაღაცებს არ ანუ და არის კიდე პრემიერი რა. ოღონდ ანუ ეგ ყველაფერი წინასწარ უკვე გადახდილი გაქვს რა, ანუ იყიდე. ერთადერთი რაც უნდა იყიდო არის IC და კონტროლერი. ფიზიკა უნდა იყიდო კონტროლერის რა, რომ რაღაცით ამუშაო. ვერ გააკეთებ ავტომატი ვცადე, მაგრამ არ გამომივიდა ავტომატიზა გამეკეთებინა ფიზიკურად, ფიზიკურის გარდა რა. კონტროლერი ვცადე, არის ეგეთი SDN კონტროლერი, ვცადე იქნება ISS-თან, მაგრამ არ შეფა რა, უნდა იმენა თავის კონტროლერი უნდა. რო ელაპარაკო. Так что ლიცენზიებიც ან ბევრად არაფერი არ, ბევრი არაფერი გაქვს გასახდელი. ისიც არის ის კაცმა, ისა, კაცშვილმა არის ის ისიც სამი წელი როგავა, მე როგორი იქნება მაგათი ლიცენზიების схема. მოგ კიდე უნდა ვიყიდოთ თუ ჩუქნიან მე ამ DNA-ს. ეგეც არ ვიცი, ჯერ არ გასულა 3 წელი არც. ჯერჯერობით ეგ არის. ახლა მე აი ბიზა მაინტერესებს. ოკეი. მე მუშაობთ user-ებს თვითონ პოლიტიკებს ვიყოთ, მაგრამ სლაიდებში როგორც იყო რაღაც IP-ებს მაინც. კი, კი. ნახე? ვის მეხელით უნდა გადავწუდოთ ამ ნეტვორკებს? შენ შეიძლება ლოგიკით ანუ წარმოიდგინე რაღაც გრუპა. ეხა როგორ აკეთებ რაღაცა თუ გაქვს, ანუ კონდი კაი კაი მაგალითი ავიღოთ რა. ვისა active directory მაქვს. კარგი მაგალითი მაქვს, რომ Excel-ში აუთენტიკაცია ხდება .onix-ით, ტიპი ერთდება, ამოდის user პაროლი, user და პაროლი არის ჩემი active directory-ის username-ი, შეიყვანა და VLAN-ი მოყვება ეგრევე, ჯდება ამ პორტში ავტომატურად VLAN-ში და ამ DHCP-ს ითხოვს. შესაბამისად ეს VLAN-ი სადღაც DHCP სერვერზე აძლევს კონკრეტულ მისამართს. ზუსტად ეგრე შევა ესეც. თუ ერთ ვილანშიც ამით შეგიძლია რომ ერთმანეთთან დააშორო თუ და აა ეგ უკვე აი გარი ხო? ამი აქ ამ ქსელებად დაყოფას ერთი დიდი გროვა ქსელი რომ არა, ეგ ეხა ნახე შენი დიზაინის შენი დიზაინი არის ხა მაგასაც კამერას და ბუღალტერის კომპიუტერს ერთ ქსელში ხო არ ჩავსვა? არა, ხო და ანუ მუღამი ეგ ხო ლოგიკა იგივე გაქვს, ოღონდ მობილიტი გაქვს რა, ნახე დღეს რას ვერ აკეთებ? იგივეს აკეთებ, მოდი ვთქვათ, რომ .onix-ით შეგიძლია იგივე გააკეთო. Network-ებს ტოვებ, მაგრამ მუღამი რა გაქვს? მეორე სართულიდან მეცხრე სართულზე ტიპი რომ გადავიდა და სხვა ვილანში გადაჭდა ვაფშე, რავი, ხომ მოხდა ეგეთი რაღაც? რა უნდა ქნა რა, წინასარ ხო ვერ გაუმზადე პორტს ხო არის, ცოტა საწავი და უნდა აკრიფო შეხვიდე, იქ შეხვიდე, იქ შეხვიდე, იქ შეხვიდე. 32 სუჩი ტრანკში ვილანი გაატარო, მერე ხელი აკიცდება იქ პორტჩენელი გექნება ერთ პორტ, ერთ ვილანში, ერთ პორტში ვერ ჩასო, მერე პორტჩენელი მოგიკვდება. ხო ხტე ან ცუდ მაგალითს გიყვები რა? ამას თავ ამ ოპერეიშენის რესურს გიზღვევს ეტარას. მეორე გაძლევს საშუალებას, რომ მიკროსეგმენტაციაში ერთი და იგივე სამნიტში ხალხი დააშორო. ბანკის წარმომადგენელი ხარ და ხო? კი, როგორ სწავებ, მაგრამ ხო, ნუ მიგრაციის გეგმაზე რომ გადავალთ, იქ ცოტა რაღაც ნეტვორკების უნდა შევეხოთ და აუხსნათ რა, რატომაც უნდა შევეხოთ. და ნეტვორკებს შეიძლება პულის შეცვლა, IP შეცვლა შეგიძლია მოგიწიოს, IP პულის შეცვლა რა. თუ გადაგყავს აქ ტიპი, შეიძლება სხვა ნეტვორკი უნდა დადო რა, მაგრამ ნუ მაგას გავიულით. ბადო. დიახ. როგორც მოხდები, აქ ერთ-ერთი საყვარელი მომენტი არის AES security group-ები რა. Yes. რა ინფორმაცია შეიცავს? ყველაფერს, რასაც შენ DNA კონტროლერში გაწერ, მაგალითად, პირველი შეიცავს, რომ რომელი ვირტუალურ გრუპშია მოხდა user-ი. მაგალითად, რომელი ვირტუალური გრუპი შენთვის არის, რაღაცა ტიპის ვირტუალური გრუპა შენ active directory-ში რაც გააკ. ანუ მე ჩემი წარმოდგენით შენ აღარ ხმნი რა ვირტუალურ გრუპებს, იმიტომ რომ ისე ინტეგრირდება AD-სთან და AD-დან მოაქვს ის გრუპები, რაც უკვე შექმნილი გაქვს, ხო? მე ლოგიკურად შენ უბრალოდ ალაგებ ამას ქსელის დონეზე, ვინს ადგჯდება. მაგალითად, მარკეტინგი და ვიღაცა და რაღაც შესყიდვები 1/24-ში უნდა ჩასვა, ხო? მაგრამ ამის გადმოსახედიდან ესენი ყველა სხვა-სხვა გრუპის ნომერი იქნება და ქსელის გადმოსახედიდან 1 VR-ებში არიან. ანუ ერთი და იგივე სამნიტში ცხოვრობენ რა და ანუ პირველი ამას შეიცავს და მეორე პოლიტიკა სადაც მე რაღაცა ტიპის დაშორებები ავაწყე რა მიკროსეგმენტაციაში აი ამ რო რაღაცას შეიცავს ეს შენი პოლის ისა რაც სუიჩზე ედება რა აი რაცა განახი აი ეს აი permissions რა permissions აი ცოტა კარგად არჩანს მაგრამ აი წერა permissions და აი აქ რაც გავაკეთე ნახე წინა სლაიდზე დავბრუნდები. მოდიში? აი ეს ნახე. ედავ. ან ეს დაფა მაქვს და ამ დაფაზე ვთამაშობ რა.
მინდა აი ამ აი ამასა და ამას შორის გავაკეთებ წვანეს, ან გავაკეთებ წითელს, ან გავაკეთებ რაღაც ნარინჯისფერს, ან თეთრად დავტოვებ. აი ეს უკვე პოლიტიკა არის, რაც შევქმენი. ეს პოლიტიკა უკვე წავიდა, სვიჩი რო ჩაირთო და აი აქ ჩამოვიდა რა. აი ეს არის. ოკეი, ეს ტექნოლოგიურად ეს კონფიგურირდება, ოღონდ მე არ ვაკეთებ ამას. ეს ასწავლის რა. DNA კონტროლერი აძლევს კონფიგს. ამას ხელისფოს ვერ გააკეთებ. ცადე მან ანუ აზრი არა. არა, დაინახავ. Travel shooting-ის როს დაინახავ. რაო, რაღაცა უნდა. ჩვენ კი user permission-ებს ვაკონფიგურებთ, მაგრამ აი hardware დონე. სადი ბლოკება მაგალითად. რააკეთებს ამ დაბლოკვას? თვითონ სვიჩს. ტიკამი. ტენანი ქეუნთეთ access memory. რატო აქ ამ სვიჩებს დიდი მაღალი ტიკამი? მაი და მაინც access list-ები წერეთო, მაგიტო კი არა, აი ეს რო აკეთოს. აქ ხდება რა, hardware-ში აკეთებს CPU და ტიკამი. თვითონ ACL-ი access domain-ზეა თუ firewall-ამდე მიდის? არა, აქ აი პორტზე ჯდება რა. თვითონ პორტზე ედება. ანუ თუ რამე permission-ი გააკეთე, ეს გადმოწერს პოლისის გადმოწერს თვითონ ისე, აი ნახე როგორ არის IC ეუბნება IC ფუშავს. ფუდა, ოღონდ როგორ ფუშავს ნახე. იმ დროს კი არ ფუშავს, სუბ დაფუშული კი არა აქ. მივედი, დავერთდი, ამომივარდა authentication ფანჯარა, შევიყვანე იუზერები, წავიდა, გამიაკითხა flow რო დავხატოთ რა. წავიდა, გააგზავნა IAP მოთხოვნა, მე იქიდან მოვიდა access, ხო, access request-ი გავიდა, access challenge-ი წამოვიდა იქიდან, სანამ DHCP-მდე გავუშვეს, მე ამან access accept-ი access request-ი გავუგზავნა, იმან ადგა და accept accept-ში ჩაუდო შენი ტაგი, შენი VN ნომერი, ატრიბუტს აყოლებს რადიუსი რა, შენი პოლიტიკა, ამ სვიჩმა ჩაისხა ეს პოლიტიკა და პირდაპირ პორტზე დაწერა. პირდაპირ არც არ წაუღია, პირდაპირ პორტზე აქ დაგე, ანუ ტიპი რო შემოვიდა, ეგრევე იცის რომ აი ეს პოლიტიკა უნდა შეასრულოს, ან დაბლოკავს, ან გაუშვებს. ოღონდ ნახე, ხო, ოღონდ მუღამი რა არის? ამ სვიჩზე გამავალ პორტში კი არ ბლოკავს. საუბრობთ ამ სვიჩიდან მიდის მეორე სვიჩზე რა და ამ სვიჩის network-ი უკარო დგას, არ უნდა გაუშვა იმ სადაც მიდის იმ სვიჩის network-ზე. ხო, და ამუღამი ხო ტოპოლოგია. მე გავდივარ და მივდივარ და იქ არ უნდა მივიდე. ნახე, აქ კი არ ამ პორტზე კი არ შეასრულებს. აქენა ჩაულებებად მოხდება გასვლა და პოლიტიკა ჩამოდის ეგრესზე. ეგრესზე ჯდება რა. ცოტა აი ეგ ცოტა ის იყო, მეც ცოტა კონფიუჟენი მომივიდა, მაგრამ მუღამი აქ რა, სადაც შემომავალ ინტერფეისზე კვდება ტრაფიკი. ანუ მეორე სვიჩზე რომ მოვიდა, იმას ის არუშებს და რატო იცი? იმას იმან რო იუზერი გაატარა, იმან ნახა რომ destination-ში წერია რომ ჩემი თავი რომ უნდა დაიბლოკოს, ანუ ვიღაცა რომ მოდის, მე უნდა დავბლოკო. ანუ ჩემი იუზერი უნდა დავბლოკო და ეგრეს შემომავალ ინტერფეისზე კлауს ტრაფიკს. ანუ უშვებს. ეგ კიდე მაგარი რაღაცა რო რესურსის მხრივ რო ანუ პოლიტიკ ანუ პირდაპირ შიგნით CPU-ს არ უწევს რაფის გაკეთება რა. ანუ რესურსი აი დიალოგით იყენებს რესურსს მოკლედ მაგის მომით. გავიდეთ მიგრაციაში? თუ კიდე ანუ კიდე იქნება კითხები რა. აი Wi-Fi თუ Cisco-ს Wi-Fi გა კონტროლერი ამავე ფაბრიკაში ექცევა ეგეც. შეგიძლიათ ჩანერგო. და როგორ არის მე შემდეგ სლაიდში განახეთ მაგას როგორ გამოიყურება Wi-Fi-ს განმოსახედია. ოკეი. ნუ თქვით აქ ხო, წავედი მიგრაციის სტრატეგიას. აი ეს სლაიდი არის თაღაც ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი რატო? ეხა გეტყვი რა, ნებისმიერი ბიზნესისთვის და კომპანიისთვის ნებისმიერი ახალი სერვისის დასაგეგმად ხდება რაღაცა ტიპის ლოგიკური მსჯელობები რა. მაგალითად, ყველაფერი დადის ბოლოში ბიზნეს ღირებულებებზე და რამდენად რთული არის ამის გაკეთება. რაღაც აი რო ამოარჩიო მე ტექნოლოგია სერვისს უშვებ ხო? რაღაც სერვისზე ვიმსჯელებ და თუ ეს სერვისი ბიზნესისთვის არის დაბალი ღირებულების ან და დაბალი კომპლექსურობის, ვაფშე ანუ ამას ან ვაკეთებთ ან არ ვაკეთებთ, ხო? თუ ეს არის მაღალი ღირებულების პროდუქტი და დაბალი კომპლექსურობის, ანუ არ ჭირდება დიდი ბევრი არაფერი, მაგრამ ვაკეთებთ. მივდივართ და ვაკეთებთ. ანუ ჩვენი მიზანი არის რომ ტექნოლოგია თუ არის მაღალი ბიზნეს ველოუ აქვს, ანუ ღირებულება და ძალიან კომპლექსური არის, რაღაცნაირად ვიწყებთ აი ამის დანერგვას და რას ვაკეთებთ? ვიწყებთ ტესტირებას, ვიწყებთ ანუ დაგეგმვას. რაღაცნაირად უნდა შევამციროთ ამის სირთულე, ხო? ანუ რაღაც ოპტიმიზაცია უნდა გავუკეთოთ და ისე დავიწყოთ მიგრაცია, რომ არ დავაზარალოთ ბიზნესთან, პახოდო მივცეთ მაღალი ღირებულება რა. ჩემი აზრით და მთელი ამ ვენდორების აზრით ეს ტექნოლოგია აი აქ არის რა, იმიტომ რომ არის კომპლექსური, მაგრამ არის ბიზნესისთვის ველოუ მაღალი. იმიტომ რომ ბევრ ამეს ბიზნეს აძლევს ისეც, რაც
შემდეგ კარგად ანუ რაღაცებში აისახება რა მოკლედ ეკონომიკაში. То есть აი ეს ტიპი აქ მე შეიძლება მსჯელობა სწავიდეს რა. შეიძლება თქვენ ეს მარტო SD access-ი არ იყოს ანუ ესეთი ეს complex willow graphic-ი ნებისმიერ ამაზე მუშაობს რა. Application-ზეც შეიძლება იყოს ეს იგივე და ну რაღაცაი DevOps-ივით თემა არის რა. იწება და მე პროდუქტს იგონებ და წავიდა და აბა როგორ მუშაობს ხემდულაში. ჩვენ აქ ვართ მოკლედ რა. ჩვენი მუღამი არის, რომ ეს კომპლექსური გადაწყვეტილება ნაირად შევამციროთ. ოკეი. როგორ შეგვიძლია ამის გაკეთება? ანუ ეს არის თქვენი ქსელი უკვე არსებული და იმისთვის რომ მე SD access-ის მიგრაცია დავიწყო და ტექნოლოგიას გავეცნო, საერთოდ ამჭირდება ბევრი მოწყობილობა რა. მე შემიძლია აი ესეთი ტიპის მოწყობილობა ავდგე, რადგან border node-ი არის ჩემთვის, შევაერთო active ქსელში ჩემთან ლინკით და გავაერთიანო ამ border node-თან ჩემი control plane-ის ფუნქციონალი. ანუ ეს რა არის იგივე ქსელში არსებულ ტიპი, რომელიც BGP-ის speaker-ი არის და data plane-ს ატარებს და походу იმას რო აქვს შეტენილი root reflector-ის ფუნქციონალი. ანუ control plane-ის რო იმაზედებს. იგივე რაღაცა არის რა. ეს არის border-ი, მაგრამ control plane-ის ფუნქციონალს ვაერთიანებ, ანუ ფუნქციონალურად მე შემიძლია ერთი box-ი დავდგა. ან stack-ი დავდგა. მიშოვა რა. თუ ძალიან კომპლექსური ქსელი მაგ და ეს control plane-ის არ მინდა რომ ამას იმდენად data იმდენად დატვირთულ აქვს რომ არ მინდა რომ CPU-ში რაღაც control plane-ის ფუნქციონალის დავატვირთო, გავიტან და დავდგავ ცალკე, მაგრამ ნუ ჩვენ შემთხვევაში თუ ეს მიგრაციაშია და პლანინგი მიდის ამის და ტესტირება, ერთი box-ი წკმარა. ეხა ყოველას გაქვთ ისეთი მოწყობილობა ქსელში, რომელიც არის კატალისტი და რომელიც შეგიძლია უკვე SD AES ამად გადააქციო. და ერთი ცალი fabric edge device-ი, რომელზეც რაღაცა user-ებს დავაერთებთ. ანუ ერთი ორი box-ი შეიძლება დავიწყო უკვე ამაზე მზადება. თუ რა თქმა უნდა მაქვს AES და DNA controller-ი. ანუ იმად გარეშე აქ ვერაფერს ანუ ადგები და просто ხელით გავწერ კონფიგურაციებს და ეგ იქნება რა. ვითამაშებ მივეჩვევი CLI-ს, მაგრამ CLI აღარ გვინდა. აი ეს მხარე შეგვილია მოვამზადოთ უკვე ერთ-ერთ თითო-თითო ყუთით და ნუ როგორც ვილაპარაკეთ რა, ანუ აი ეს როუტერი თქვენი პოსტ უბრალოდ ხარს უნდა უჭერდეს BGP-ს პროტოკოლს და უნდა შეეძლოს root linking-ის გაკეთება. ანუ BGP-ს თუ უჭერს ხარს, ეგეც იცის რა, ანუ იდეაში ICR-ის როუტერება ყველა მეგენი იციან. ანუ ვაფშე მე მგონი არ არის ხო ისეთი ყველამიც ეს ამის გაკეთება და firewall-ი თუ გაქვს, firewall-იც პრობლემას არ წარმოადგენს. ყველა ისე თავმოყარი firewall-მა იცის BGP-ის გაკეთება. Так что, ანუ ეს რისკი ჭირდება, რომ უბრალოდ შენ თუ აქ რაღაც სეგმენტები ააწყე უკვე virtual group-ები გააკეთე და VR-ებში მოაქცე, რომ აქ ზევითაც ეგრე დავაანონსოთ. ანუ შენ Excel-ში ესე შემოიტანო რა. თუ მაგალითად VRFA-ში ჩავსვი ეს user-ი და VRFB-ში ეს user-ი, აქ მე ორი ინტერფეისი მაქვს. VRF A და VRF B, ანუ მეც აქედან უნდა გადავჭიმო VRF A-ის ლინკი, VRF B-ის ლინკი და თუ მინდა მე აქ მოხარშო ესენი და გავუშვა. მაგრამ ნუ იდეაში როგორც ვილაპარაკეთ, ეს აქ თუ GRT-ა და ანუ გლობალური ტაბულა არის. ესენი ერთი VRF-ინა რომც მოვიდნენ, მაინც უნდა მოხარშო ესენი და გავუშვა GRT-ში, იმიტომ რომ სერვისებზე უნდა გავუშვა. ანუ აქ ხდება უბრალოდ ამათ შორის ხდება თუ დავიწყებთ მიგრაციას, აქ უნდა ავაწყოთ რაღაც კონფიგურაცია რა. დანარჩენი უკვე ორი box-ით შეგვიძლია ამისი რაც Excel-ში ჩაშვება. ოკეი, როგორ ვაკეთებთ? ორი მიდგომა გვაქვს. ანუ პარალელურ networks ვაშენებთ SD access-ის. აი ვარტ ეგრევე დავწყვეტ. გვაქვს უკვე device-ები, ავაშენებთ პარალელურ network-ი და ვაზრობთ user-ს და აქეთ ვაერთებთ. ეხლა ამას რაღაც რესურსები ჭირდება, ხო? პარალელურ network-ის აშენება ეგრე ხო არ არის? Rackspace-ი უნდა, power-ი უნდა, იქ პონდიციონალის გაგრილების დამატება უნდა, patch-კორდები უნდა, ანუ რაღაც რესურსი უნდა გავცეთ. ну в их შემთხვევაში ესეც კეთდება, მაგრამ ну თუ ეგრე არ გვინდა და გვინდა რომ incremental გავაკეთოთ, ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ გადავხოთ ქსელი, ანუ რა უნდა გავაკეთოთ? ეს მაგალითად ეს SD აი ეს ფაბრიკა რაც გავაკეთეთ, ეს არის incremental გაერთება რა. ანუ თანამედრო აქტიური ქსელის ვაცოცხლოთ და რაღაცა user-ები ვაცოცხლოთ SD ფაბრიკაში და რაღაცეები და ნაბიჯ-ნაბიჯ აქ თანამედრო ქსელში და ნაბიჯ-ნაბიჯ გადავხოთ. თან ტესტოთ, თან გადავხოთ. ანუ ეს არის incremental. Incremental-ში ანუ თემა არის რომ implementation არის მარტივი პარალელურ გადართვაში და რესურსები გჭირდება. აქ პირიქით რესურსებს არ ეხებით, მაგრამ ცოტა იმპლემენტაციის დროს ბევრი ფიქრი გჭირდება, რომ რამე არ თუნდაც აი ხა რამდენი network-ი გადავრთ, ხა თუ რამდენი ადამიანთან ხომ იმუშავია თქვენთან, რამდენი network-ის გადავრთეთ,
თა ანუ აქტიურ გადაწყობილებში ხო SD access-ი არ გადაგვირთია. რაღაცა გადავხდეთ რაღაცაში. სულ ეგრე ვაკეთებთ რა. ვაწყობთ ხოლმე რაღაცას. ვაკეთებ ჩუაში რაღაც გადაერთების links და ნელ-ნელა ვამიგრირებთ ველან-ველან ველ სერვისებით და გადავყავს. იგივე თემა არის რა აქ. თუ ეხა თუ ისახა რა ქვია. უეჭველი იცი რომ ამის გამკეთებელი ხარ აშენე პარალელურქსელი თუ ყველაფერი გაქვს და გადართ. ამის გადართვას არაფერი არ უნდა. მთელი მუღამი ამის დაგეგმო არის, თორე გადართვით DNA კონტროლს ერთყვი და შეყრის ამ სუიჩებს ერთად, დაარქმევს სახელებს, ჩახსნავს კონფიგებს და შო SD access-ში ხარ რა. შო უკვე აკეთებს ყველაფერს. ოკეი. შეგიძლია ეს წერა რაც მომყევი რა, ჰიბრიდი გააკეთო. მაგალითად ჰიბრიდში უკვე ვიმყოფებით, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ უკვე გვაქვს მოწყობილობები SD access-ისთვის, SD access ready ვართ, იმიტომ რომ კატალისტები გვაქვს. შეიძლება მაგალითად აი შეგიძლია სადღაც არ ქონდეს კატალისტი, მოამზადო შენ Excel, გამოცვალო device-ები, იყიდო, შექმნა ფაბრიკა ready მოწყობილობები, ზოგი მაგალითად დააპგრეიდო iOS-ი, აიყვანო იქამდე სადაც საჭიროა და მერე დაიწყო მიგრაცია. ანუ რაღაცა ესეთი ტიპის ჰიბრიდი შეგიძლია მოაწყო. ანუ დღეს და ხვალ არ არის რა თემა, ვემზადებით ნელ-ნელა და მერე კარგად რომ უსწავლობ გადაყვავს. ოკეი. შეგიძლია გამოიყენო შენი არსებული დისტრიბუცია. მაგალითად, შეგიძლია border node-ი კონდეს core-ი და access node-ი შეაერთო იგივე დისტრიბუციაზე რაც გაქვს. მაგალითად, შეიძლება რაღაც სამი იერარქიანი Excel-ი მაქვს, შუაში მაქვს რაღაცა ტიპის distribute node-ი, აქტიური Excel-ი მაქვს, შიგნით L3 რაღაცა ტიპის L3 routing-ი მაქვს. დაუდგი სადღაც სართულზე switch-ი, შევაერთე ამ distribute network-ში, existing network-ში, როგორც underlay გამოვიყენე და აქამდე მივიტანე. ანუ border-იც და ესეც შემიძლია იგივე Excel-ში მოვაქციო. უბრალოდ აქ რაღაცა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ თუ მე user-ი გადამყავს აქტიური Excel-დან SD ფაბრიკაში, машин overlap-ი და ანუ არ უნდა დამემართოს overlap-ი ადრესებში, ანუ რაღაცა ტიპის დათმობაზე უნდა წავიდე და ახალი subnet-ი უნდა გავაკეთო. იმიტომ რომ ვერ ვამუშავე ფიზიკურად ამათ ერთმანეთში, იმიტომ რომ ტიპი რო აქ აი აქ რომ ყავს ტიპი, რომელსაც აქვს 10 10 10 1 და ამავე ვილაინდან ტიპი გადმოსვი აქ და იგივე 10 10 10 2 მივეცი network-ში. უბრალოდ ვერ იქნება რა L2 broadcast-ი ესე გაწელილი, რომ ფაბრიკიდან გავიდეს და ი ახალ ის ძველ network-ში შევიდეს. ამის გაკეთება არ შეუძლია. არის რაღაც გამოსავალი დროებითი, მაგრამ not recommended. იმიტომ რომ მე რაღაცა რომ მოხდეს და სიტყვაზე გეუბნებით რა, პროსტა. Cisco როგორ უყურებს ახლა თემას? რაღაც რომ მოხდეს და network-ში პრობლემა შეგექმნას მაგის გამო, მაგრამ მაგის გამო კი არ შეგექმნას, ნახო რომ რაღაც კონტროლერზე რაღაც და Winchester-მა ცუდად დაატრიალა და დაიწვა, ტიპი მოვა და ნახავს რომ აი ეგეთ network-ი გაქვს და გეტყვის რომ აი ეს network-ი რატო გააკეთე not recommended იყო. ანუ ყოფილა ეგეთ შემთხვევები რა, მოსულა ეგეთ რაღაცებსაც აკეთებენ. უყურადღებას აქცევენ რა. Так что თუ ეს ძალიან არ გვაზალარებს და ძალიან კომპლექსური ტიპი, ანუ ძალიან კომპლექსური ტიპები არ ვართ, ну DHCP-ით ვიძლევით IP მისამართებს და არ გვიწევს ისეთი ტიპის network-ების გადატანა პირველ ეტაპზე, როგორიც არის მაგალითად კამერები, ან რაღაც მნიშვნელოვანი IoT device-ები, რომელსაც სტატიკა აქვს IP-ები რა და პროსტა ვერ დავაშორებთ ამათ ერთმანეთში, ანუ არ მოსულა რომ broadcast domain-ი სხვადასხვა კონდეთ. უეჭველი უნდა ელაპარაკონ ერთმანეთს L2-ზე, თორე ვერ იმუშავებენ. აი მაგ შემთხვევაში რაღაცა ტიპის გამოსავალი არსებობს, გეტყვით, მუშაობს, მაგრამ not recommended. აი ნუ ამას ცოტა უნდა ამის თემა გავითვალისწინოთ, ანუ დაგეგმის პროცესში საბნეტები უნდა დავცვალოთ რა. ოკეი. თუ რა ტიპის შეზღუდვები აქვს underlay networks, existing underlay networks, რასაც ვიყენებთ, ანუ რა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს network-ი გამოვიყენოთ, ეგენი არის რა. ესე იგი, L2 არ უნდა იყოს ჩემი existing network, იმიტომ რომ ფუნდამენტალურად არქიტექტურას ვეწინააღმდეგები, განა ტექნიკურად არ შეიძლება, კი შეიძლება, მაგრამ რაღაცამ რო არ იმუშაოს, ისევ იმ არგუმენტს გამოვიყენებ, რომ გეტყვის, რომ ეს ჩემი რეკომენდაცია არ არის და თან არქიტექტურას ვეწინააღმდეგებით. ყველაფერი L2, L3, L2 იმიტომ გააქროს Cisco-მ და Spanning-ი იმიტომ მოაცილა ყველაფერი, რომ ეს სკელი მუშაობდეს უფრო კომფორტულ გარემოში, ანუ იყოს ოპტიმიზირებული L3-ზე, ხო, ყველაფერი დადის, ანუ არაფერი ყურებით გვიჭირავს Excel-ი, ხო? არაფერი არ ხდება, ოპტიმიზაცია და კონვერჯენსიც მაღალია. სად L2-ის კონვერჯენსი და სად L3-ში კონვერჯენსი, ხო? უფრო მალტივად იწლებ. ერთი ბოქსი მოხვდა, მეორე უკვე იცის. ტაბულაში უზი ყველაფერი. Так что, IGP ნებისმიერი პრობლემა არ არის, რომელიც გინდათ, რომელი პროტოკოლიც გინდათ, ან თავარი არის, რომ underlay-ში თქვენი existing network-ი იყოს L3. ანუ არ იყოს L2 დაერთებები რა, core-სა და distribution-ში შორის ან რაღაც ეგეთი. Ну, лишь бы რაღაც იქ
ისე ანუ რომელ შევაერთე ჩემი access box-ი, იქ link L3-ი უნდა ავაწყო და შიგნითაც L3-ი უნდა ტრიალებდეს. და თავარი არის კიდე რომ VXLAN-ის ინკაფსულაციის დროს 1500 ბაიტი საგმარისი არ არის და jumbo frame-ები უნდა ჩაურთოთ რა. ანუ MT უნდა გავზარდოთ. იდეაში 1600 ბაიტამდე ადის რა, გააჩნია როგორი პაკეტი მიდის, მიდის RP თუ მიდის multicast-ი თუ ანუ გააჩნია 1000 მაქსიმუმ 1600 ბაიტია, მაგრამ რეკომენდი და არის რომ ჩართეთ jumbo frame-ი და ვშო რა, ანუ ჩაურთეთ, არაფერი არ იცლება მაგით, ხა MT თუ არ გაუწერე, ზოგ switch-მა ხა ინტერფეისი არ იცის. MT-ს გაწერა, system MT უნდა გაუწერო და მე რიგებს ინტერფეისი და პროვაიდერის switch-ებმა იციან რა 4500-ებმა შეგვიძლია გაუწერო რა, მაგრამ კატასტროფა არისიან MT-ს ვერ გაუწერ პორტზე. რო არ გაუწერო, არ იმუშავებს VXLAN-ი. არ იმუშავებს, და MTU არ იყოფა უბრალოდ, MTU mismatch დაგიწერს ან დაგიტრობავს პაკეტს ეგრევე რა, ანუ ვერ გაატარებს. შეიძლება რაღაც ტიპი გაუშვას, რაღაცა მე უეჭველი დაინახავ რომ რამე რაღაცა არ მუშაობს, VXLAN-ი არ დადგება. ოკეი. იმ თემას მივადგეთ რა. თუ მე არ მაქვს underlay მოწყობილი ჯერ და მიწევს ხელახლა აწყობა მიგრაციის პროცესში, შეიძლება ორი გზა მომიყენო რა. პირველი LAN automation, ანუ როგორ მუშაობს. ტიპი რომ ჩაირთვება switch-ი, VLAN ერთით მაინც ეძებს DHCP-ში მისამართს. და თუ DHCP-ში option 53-ში DNA control-ის მისამართსაც ჩაუწერთ, ეგ არის რა. ჩვენ ამოვა DNA-ში, მოითხოვს, DNA დახვდება და რაღაცა ტიპის კონფიგურაციას გაატანს. ანუ შემოვა რა ჩვენს ფაბრიკაში. თუ დაუშვათ ეგეთი რამე არ გვინდა რომ LAN automation გავაკეთოთ, მაშინ შეგვიძლია manual underlay მოვაწყოთ. network-ი ავაწყოთ შიგნით რა, ანუ რას ვაკეთებთ? პროსტა დაუნიშნავთ მისამართებს, გინდა /31-ებს, გინდა /31-ს მუშაობს რა. შეგიძლია დანიშნო /31 Excel-ზე. მაგალითად 185.128 1 0 1 2 3 4 5. ეგრე შეგიძლია დაანიშნოთ რა, არის ეგეთი RFC /30-ის მაგივრად. თუ გინდა რომ ეგრე იყოს, თუ არა და დაუნიშნე, როგორც გინდა ისე დანიშნე. ლიჟბი ამათთან ავაწყოთ ტოპოლოგია underlay დავქოქოთ OSPF-ი ან EIGRP, то есть EIGRP შეგვიძლია დაქოქო, მაგრამ დისტანს ვექტორია, ჯობია დაქოქო ისეთი რა OSPF-ის ტიპი, იმიტომ რომ ყველამ ყველაფერი იცოდეს და loopback-ები დავაანონსოთ. ვშო, ყველა მისის loopback-ებზე ხელმისაწვდომი. ეგ არის ჩვენი underlay. ოღონდ ერთი რამე გავითვალისწინოთ, თუ შენ LAN automations დაავალებ ამის აწყობას, ის აგიწყობს პროტოკოლში, რომელსაც ქვია EASYS, ISIS, intermediate system to intermediate system. ეს არის ISO სტანდარტის პროტოკოლი, OSPF-ს გავს, მაგრამ განსხვავებულად მუშაობს რა. ძირითადად გამოიყენება პროვაიდერებში underlay MPLS Excel-ის მოსაწყობად. რაღაცა აქვს იმას იქ სპეციალურად. ქვია TLV გრაფა, სადაც იწერება ტრაფიკ ინჟინერინგისთვის რაღაცეები რა, ტუნელების ასაწყობად და რატომღაც Cisco-ს გადაწყვიტა რომ ISIS უფრო კარგად მუშაობს, მაგრამ OSPF-იც იდეალურად მუშაობს. Так что თუ ამას გააკეთოთ, უბრალოდ იცოდეთ რომ ISIS აგიწყობთ თვითონ. ოკეი. ხო, იმისთვის რომ device-ები Excel-ში შევიდეს, პირველ ეტაპზე ფაბრიკაში DNN-უნდა დააპროვიჟენინგოს. პროვიჟენინგის მექანიზმი ალბათ ისეთ მარტივი თემა არის, ანუ პროვიჟენინგში აღგვიწყობ დანა, განა ფაბრიკაში ჩასვავს. პირველ ეტაპზე პროვიჟენინგში მიცემს რაღაცა AAA პარამეტრებს რა. AAA სერვერი, NTP სერვერი, DHCP სერვერი, აი ამას ჩაასხავს პირველ ეტაპზე. აი ამის მერე შეიძლება უკვე როლი გაუწერო ფაბრიკაში. ანუ ამის მერე შეიძლება შეხვიდე და უთხრა რომ შენ switch-ი, რომელიც აი ესა და ეს სახელით ჩანერგე ფაბრიკაში, შენ ხარ fabric edge. იმისთვის fabric edge რო fabric edge იცის იმას რა უნდა გაუკეთოს იმას, რა კონფიგურაცია უნდა ჩაასხას, Lisp-ის რა პროტოკოლი ჩაუსხას, რეები შეზღუდოს, რეები მოაკლოს. შენ ხარ fusion-ი, შენ ხარ border-ი, მე ეუბნები და მე იწება ფაბრიკა. ეს ყველაფერი DNA კონტროლერიდან. ძალიან ინტუიტური გარემოა რა, ანუ აი ყველაზე ადვილი გარემოა, რაც კი რასაც შეიძლება შეეხო. იმ ერთი დაფა გაქვს და გუიში ხარ, ხო? ერთი დაფა გაქვს, ანუ მე ხა ხო იცი, dark side of the moon წავედით ეგრევე. აბა რამე გაფუჭდა და რას ვეძებთ? ანუ troubleshooting რა, ანუ მარტივია, იმიტომ რომ თავის თავს თვითონ troubleshooting-ებს, როცა საჭირო ხდება. თუ ისეთი რამე არ მოხდა, software არ გაგისხა, ბაგი არ მოუვიდა, device-ი არ გაგიფუჭდა და რაღაცაები რა, ანუ გამოსაკლევი არის რა. მე ჩადიხარ და შეიძლება yank file-ის გახსნა, მაგრამ რავი ხა XML-ი ხო გაგიხსნიათ, როგორ წერია, ისე წერია yank file-ში კონფიგურაცია. უბრალოდ აწვის რა. Python-თან თუ მუშაობთ, იდეალური გარემოა რა. ან Python-ი, ან Ansible. რავი, რომელიც გინდა რა. შენ ხო მუშაობ? აი იმი შენ გაგისორდება. ხო, მოკლედ, ეხა ნახე.
მუღამი რა არის კიდე აქ? ეს existing underlay ხო გამოვიყენე, მაგრამ აქ fabric edge დავაერთე, მაგრამ ამავე existing underlay-ში ძველი სუჩები ხომ აქ დაერთებული? დისტრიბუციაზე რაღაცა სართულების სუჩები ხომ აქ დაერთებული? ეხა მუღამი რა არის, რომ მე შემიძლია ამ ტექნოლოგიის გამოყენებით გამომდინარე კიდე რომ აქ underlay-ში IGP მუშაობს, მე შემიძლია ეს existing network-ის device-ები თუ ხარს მიჭერს რომ L3-ად გადავაკეთო, ანუ როუტით გავხადო რა, თუ შემიძლია პროსტა პროტოკოლის ხარდაჭერა თუ მაქვს, ავიღო და ეს device-ი შევაერთო ამ border-ზე. პირდაპირ. ანუ ჩემ network-ში გადმოვიტანო, SDI fabric-ში გამოვატარო. ოღონდ core-ში კი აღარ შევაერთო, border-ზე შევაერთო და რატო? ხო, მიგრაციის პროცესში ხარ, სიტყვაზე. ყველასვის ვერ გადაყავს. ერთი საქმით წინ გადახვალ, იმიტომ რომ უკვე შეერთება გექნება border-ზე და უფრო მარტივად დამიგდებ და როგორ შევა ამას, იცი? ეს ხო არის, სადაც ეს ხალხი იხარშებიან გარეთ. ნახე, რას იზავს. Underlay-ით წაიღებს networks და მიუტანს ამას. ეს კიდე ადგება და BGP-ით გასწავლის fusion-ს. და ეს fabric edge device რას აკეთებს? ინკაფსულაციით მიაქვს თავისი ტრაფიკი აქა. ეს თუ ამან კიდე GRT-ში იცის ეს ყველაფერი უკვე. აიღებს და აი აქ შეახვედრებს ერთმანეთს, ანუ ძველ ქსელს და ახალ ქსელს აი აქ შეახვედრებს ერთმანეთს. ძველ ქსელს underlay-ით გაუშვებს, ახალი ქსელი overlay-ით დადის. ანუ ორივე ქსელში ატარებ ტრაფიკს რა, რეალობაში. არაფერი არ იკარგება. მაგრამ ერთი ნამიჯი წინ ხარ. იმიტომ რომ ეს თუ core-ში გაქვს, მე გადმოვაერთე ლინკი მოაწყე, პროტოკოლი შეუცვალე, არა. დავიდანო შეგირია ეგეთი რამე გააკეთო. არაფერი პრობლემას არ წარმოადგენს რა. თავარია პროსტა switch-ი გიჭერდეს ხას routing-ში. ოკეი. წავედით. ეხა ნახე. როდესაც შენ borders აი ეტყვი რომ შენ ხარ border-ი fabric edge იმაში DNA-ში. DNA ადგება და რაღაცა ვილანებს დაარეზერვებს. თავისთვის შეინახავს. ეგ გასათვალისწინებელი ფაქტია რა. შეიძლება ეს ვილანი თქვენთვის იყოს მუშა. და აი ეს ვილანები უნდა იცოდე რომ დაარეზერვებული აქვს თავისთვის. ეხა ნახე რა შეგიძლია გააკეთო. წერან გითხარით რა, თუ ისეთი ქსელი არის, რომელშიც უბრალოდ შეუძლებელია რომ network-ები ერთმანეთს დააშირო, ვერ დააცოლე, ერთ fast subnet-ში პროსტა ვერ დააშორებ რა. ხო შეიძლება ეგეთი network-ი, ეგეთი მიგრაციის ქვეშ აღმოჩნდე რა, არსებობს ეგეთი, რომ 10-ანი 10.0.24 მაგ და რაღაცა ტიპები აქ მაქვს, რაღაცა ტიპები აქ უნდა გადმორთო, მაგრამ ერთმანეთს ვერ დავაშორებ, L2-ში უნდა ატარო. შესაძლებელი არის დროებით გადაწყვეტილებაში, რომ fabric, ანუ ფაბრიკაზე broadcast domain-ი გაიჭიმოს. და ეს მოხდება იმის შემდეგ, როდესაც ჩვენ ეს default-ად გათიშულია border nodes. მაგრამ შეგიძლია უთხრა რომ შენ ხარ L2 border-ი. L2 border-ს როგორც კი გადაუკეთებ, იქ რაღაცები ხდება. მაგ რაღაცებს პოსტა ფორმატი არ მომცეს საშუალებას, რომ დეტალურად გავია, რომ კომპლექსური რაღაც ხდება, მაგრამ იმიტომაც not recommended არის რა. მაგრამ შესაძლებელი ხდება, რომ ესენი L2-ად მუშაობდნენ ფაბრიკაშიც და ძველ ქსელშიც. то есть рахте эгон ერთი გასათვალისწინებელი თემა არის რომ თუ შენ ძველი ქსელის gateway ქონდა სადღაც უნდა გადმოიტანო SVI აქ სხვანაირად არ იმუშავებს აი აქ უნდა იყოს მაგის SVI რა რაღაცნაირად მე აქ მოდის arp-ს რო გამოაცხადებს აქ მოდის მე ეს VXLAN-ში ინკაფსულირდება შემოდის control plane node-ზე lisp-ი თავის საქმეს აკეთებს პრინციპში მარტივად არის რა უფრო აი რომ წარმოიდგინო მაგრო უტებს რომელიც ეს არის აი აქედან არის /32-ად როუტებს 0-ზე და border-ი აიძულებს თავის თავს რომ ეს network-ი routing-ში ჩადოს რა. ანუ იმენა არაფერი ველოსპეტი არ არის, ჩვეულებრივად აკეთებს რა. ოღონდ ისეთ რაღაცებს იყენებს ცოტა სხვანაირად, რასაც ჩვენ დღეს ეგრე არ ვიყენებდით. მაგითოცა მენტალურად განსხვავებული თემა არის, მაგრამ ხარებაში კარგი არის. ნახავთ მე. Так что, ეხა აქ ნახე, აქ თუ ეხა დასარეზერვებელი მაქვს თემა. ერთი ლინკით არ მინდა რვავაწყო რა. იმის საშუალება არ გვაქვს რომ აქ multi-chassis reserve channel გავაკეთო, ანუ ორ border-ზე შევაერთო ჩვენი switch-ი. მაგის საშუალება არ მაქვს რა. აქ შემიძლია stack-ი ან VSS-ი გავაკეთო. ანუ 95-იანი თუ მიდგას, შემიძლია virtual stack-ი გავაკეთო რა. Так что, ამის საშუალება აქ არ მაქვს, მაგრამ შემიძლია ესეთი რამე გავაკეთო. ანუ ორი ლინკით შევაერთო და spanning tree ჩვეულებრივად იმუშავებს. არ არის პრობლემა და აი აქეთ ხარეს. სადაც ძველი ქსელი მაქვს. ესეთი დარეზერვება შემიძლია. ARP-ზე დამისვარ ვიღაცამ ლევანმა მკითხა, ლევან აი სლაიდშიც მქონდა რა. ARP-ზე თუ მარტო ARP-ი არის თემა. აი აქედან თუ მარტო ARP-მა უნდა იტრიალოს. მაგ შემთხვევაში ესეთი ტიპის მახინაცია არ არის ჩასატარებელი, რომ L2 border-ი გავხადო. ARP-ი დადის. იმიტომ რომ ARP-ს ნიმკაფსულ, ანუ ARP-ს რო გაუკეთებს ინკაფსულაციას,
რომ გაუკეთეს მე დეკაპსულაციას ტიპი RP ისედაც ბროდკასტია, გაიგე? პაკეტი ისედაც ბროდკასტია. როგორც დეკაპსულაციას გაუკეთებს და ამოიღებს VXLAN-იდან, ვინუჯენში გაავრცელებს, იმიტომ რომ თვითონ პაკეტია ბროდკასტი და ყველას მიუვა მაინც. მე უკან შემოვა ისევ დეკაპსულაცია და ამოვა. თუ მარტო RP-ზეა საუბარი. RP თუ არ არის თემაში, მე გვჭირდება უკვე ხა რა რაღაცეები. ოკეი. იმაზე ვილაპარაკე Border-სა და Fusion Router-ს შორის როგორი ტიპის შეერთებები შეიძლება გავაკეთოთ და აქვე გითხარით რომ firewall-ი თუ იქნებოდა აქ და იქნება ან ASA ან firepower-ი Cisco-ს ნაწარმზე მაქვს საუბარი firepower-ში მარტო network-ები არ შეიძლება არ შედის რა firepower-ში ან ASA-ზე შეგიძლია შეიყვანო SGT tag-ების ანუ ASA იღებს BGP-ით SGT tag-ებს და ის макросегментаციას კი შევინარჩუნებ სიტყვაზე გარეთ შემილია რა, შევინარჩუნო, მაგრამ походу შემილია микросегментация შევინარჩუნო миграციის პროცესში. ანუ შეგილია აი ესეთი ტიპის firewall logging-ი რო ამღო, action-ი, source-ი, source gate-ი და source username-ი შეგილია გააკეთო, იმიტომ რომ ნუ Cisco-ს ნაწარმზეა საუბარი. თუ სხვა ნაწარმი გაქვთ და სხვა vendor-ი გაქვთ, მაგალითად Fortinet-ი, Palo Alto checkpoint-ი, არ ვიცი, Juniper-ი, თავარია პროტოკოლი PXGrid-ი იყოს აძერში არა ფარდაჭერილი. კონდეს ფარდაჭერა ამ firewall-ს რო PXGrid-ით DNA-ცენტრთან არა ISS-თან ინტეგრირდება რა რეალობაში. Так что, ანუ ეგეთი ვარიანტი არის რო Fusion-ად firewall-ი მოიჟნა, გამოიყენე თუ გაქვს. რატომაც არა. ოკეი. ხო, ნუ ეს რაღაც თქვით რო TrustTech-თან შეუძლია გასვლა რა. ოკეი, როგორ შევარჩიოთ? რომელი ავარჩიოთ border node-ად? ანუ ან შეგვიძლია დავდგათ switch-ი ან შეგვიძლია დავდგათ როუტერი. რა გვაქვს? მაგალითად, თუ ბორდერად გვინდა რაღაც ვდგავთ როუტერს, აი SN-ი გვაქვს კარგად. SGXS ლისტები რა, ქვევით რას ედება. თუ გინდა რომ ბორდერად იყოს switch-ი, სადაც მიგრაციაში შეიძლება დაგჭირდეს როგორც L2 handoff-ი, ანუ ბორდერი გახდეს L2 ბორდერი, მაშინ ეს მაგას არ შეუულია და ეს უნდა აირჩიო switch-ი. ყოველ შემთხვევაში, აი სლაიდი დაგეხმარებათ, როდესაც დაგჭირდებათ ამის დაგეგმვა, ნუ იდეა შეხა თქვენს შეძლებთ რა ბოლოში რესურსი არის იმისთვის ამ და დავამატე რაღაც სლაიდები ან ლინკები საიდანაც უფრო მეტი რესურსი ამოღება შეიძლება თქვენ შეძლებთ ამის დაგეგმვას უბრალოდ ყოველ შემთხვევაში გაითვალისწინოთ რა რასაკეთებთ რომელი უფრო მნიშვნელოვანი დეტალია პირდაპირ L3-ად გადაგაქვს თუ L2-ად გჭირდება თუ L3-ად გადაგაქვს როუტერი უნდა დადგა რა ბორდერად არ არის საჭირო მან 95-იანი კატალისტით ჩრომობს. ხა ჩვენ იმ სელზე არ ვლაპარაკობთ, რა ხა ჩვენ ასე თუ ისე წარმოადგენა მაქვს ყველა ქსელისა როგორ არის და რა მასშტაბით არის რა. ხა 100,000, 200,000 იუზერის ქსელზე არ არის საუბარი აქ. თუ ეგეთ მასშტაბებზე მივედით, მაგრამ ჩვენ მასშტაბებში ანუ უბრალოდ თავარი არის რომ ეს გავმიჯნოთ. როგორ გადაგვაქვს? ერთი და იგივე საბნეტი უნდა შევინარჩუნო, თუ არ უნდა შევინარჩუნო? თუ უნდა შევინარჩუნო, მაშინ ეს ტიპი მჭირდება. აუცილებლად. ოკეი. Wireless migration, აი კითხვა იყო, როგორ მინაშოთ? ანუ ერთადერთი ხა რას გასათვალისწინებელი არის აქ თემაში რა. Cisco გვეუბნება რომ round time-ები გვაქვს მოცემული, რომელიც უნდა დავიცვათ რა. მაგალითად, ISS-სა და DNA-ში server შორის round time-ები არ უნდა იყოს 200 მილიწამზე მეტი. და ასე შემდეგ, ესეთი უნდა დავიცვათ რა. იდეაში ეს ყველაფერი. სადღაც ერთ data center-ში არის თავმოყრილი, მაგრამ ნუ შეიძლება რომ ის wireless controller-ი იყოს data center-ში და access point-ი switch-ი იყოს shores data center-დან. უნდა დავისვათ მეგობრო რომ 20 მილიწამი round trip time-ი რა. ამას თუ არ დავიცავთ, Cisco ამბობს რომ არ იმუშავებს. ეხლა ნახე, დაუჯეროთ თუ არა data-შიც რა, ეგ თემა არის. გავტესტოთ, არ ვიცი, რაც მე არ გამიტესტავს, ნამდვილად ეგრეა თუ არა. ანუ 25 მილიწამზე round trip time-ში access point-ი და controller-ი თუ არიან, არ მიდის კაპუავ ტუნელი თუ VXLAN-ი არ ინკაფსულირდება, აი ეგ არ ვიცი რა, უბრალოდ Cisco რადგანაც ეგეთ რაღაცებს ამბობს ხოლმე. რაღაციდან გამომდინარე ამბობს რა. საინტერესოა რა ხდება. ამ დროს გავტესტოთ და ვნახოთ მეორე ვებინარი, კი არა და სემინარი. აი ამ ტექნოლოგიაზე უკვე ფუფო კონცეფტი გვექნება რა. უკვე შოურუმი გვექნება და იქ შეგვიძლია უკვე ხელი შევეხოთ. და ვნახოთ გავტესტოთ. ეხა თეორიაში გეუბნები რომ ესე არის. მაგრამ ზუსტად ვერ გიდასტურებ რა. არ გავუტესტე, არც ვკითხეთ სხვებსაც და ანუ ჯერჯერობით ვიცით რომ 20 მილიწამი, მაგრამ რეალობაში 20 მილიწამი დღეს ეხა რა round trip time-ი ძალიან დიდი არის რა. რა როგორ უნდა მიიღო ამაზე მეტი? ჩემამდე არ მიდის, მაგრამ ნუ ნახოთ. ოკეი. ეხა ნახე როგორ მუშაობს. ტიპი კონტროლერი რა? ბევრია? არა. ცოტაა? არა, როგორ მიიღოთ? თუ საჭირო მიიღოთ.
არა, შენც კი მიიღებ და ყველას კი შეგვიძლია მივიღოთ, მაგრამ აი ჩეულებრივად უავაწყოთ ქსელი ხაო. რანაირად თქო, კი? შეიძლება აპლიკი გადაგევსო და აი საზღვარზე თუ გაგდა GPS-ის თემა. არა, სულ ამბობს ეს ტიპი რა, ანუ სულ 20 მილიწამზე რა, ანუ ერთხელ შეიძლება დაგემართოს, ორჯერ დაგემართოს, აპლიკი გადაგევსოს მართალი ხა, რაღაცა მოგივიდეს, მაგრამ ნუ იდეაში SD ფაბრიკაში თუ მუშაობ, აპლიკი აღარ გადაგევსება რა. იმიტომ რომ layer 3 გაქვს ყველგან და გასასვლელი წარმოიდგინე, შენ როგორ აქვს შეერთება, იცი? ორი აპლიკი აგდის ერთი X switch-დან. ანუ ორივე მუშაობს. ანუ ის კი ეზერ ჩენელი კი არ არის. ორივე გასასვლელია რა. თუ ეზერ ჩენელში ჰეშირებით აბალანსებდით traffic source destination იყო რა, MAC-ი ან IP ან პორტი და თუ traffic-ი გადიოდა destination ერთ პორტზე, არ მუშაობს ეზერ ჩენელი რა, ერთ link-ში ტენის. იმიტომ რომ ჰეში არ გამოყავს და L3-ზე კიდე ორივე link-ი შედი. ორივე link-ში დადის. ეს ECMP-ია რა, ჩვეულებრივი. Так что შეიძლება 4 link-ი იყოს ან 5. Окей, ეხლა ნახე. Wireless-იც ინტეგრირდება Excel-ში და გვაქვს ორი ვარიანტი რა. Fabric enable wireless არის ფუნქცია, ტექნოლოგია. ამას DNA კონტროლერში ეუნები, რომ შენ ხარ ISRA Fabric enable wireless-ი და რა ხდება? Access point-ები switch-ებთან აკეთებენ ინკაფსულაციას VXLAN-ით data traffic-ისთვის და მეორე CAPWAP-ის control plane-ის traffic-ს კონტროლერთან. ანუ ჩვეულებრივად ერთვებიან იგივე ფაბრიკაში, იგივე პოლიტიკები, იგივე SSID-ზე გაყვება ის პოლიტიკა, რაც შენ Cisco-დან გაატანე. IC-დან გაიტანე რა. იგივე Excel-ში შემოდიან ესენიც. აი წითელი არის რომ VXLAN-ის ტუნელს აწყობენ და ჩვეულებრივად და ანუ L3 link-ი აქვს რა ჩვეულებრივად აქ. და შავით არის ნაჩვენები რომ control plane-ის traffic-ს CAPWAP-ს ატარებენ ზევით. ეხლა ნახე. Okay, გავიგე. მოსულა ის, მაგრამ შეიძლება просто wireless-ი ეგრე ვერ გადავიტანო. ანუ ხო შეიძლება ან კომპლექსურად შეიძლება ვეღარ გადავთო რა. მაქს ალტერნატივა შემილია რომ overlay-ი ფაბრიკაზე გადავატარო ჩვეულებრივად. ანუ პირდაპირ CAPWAP ტუნელები გადავიტანო, ანუ ოღონდ ესენი ეს ტიპები ისო ფაბრიკაში არიან, მაგრამ data plane-ი აქ გადმოდის. აქ ამოდის. ნახე, control plane-ის ხო CAPWAP-ი ხო ამოვიდა. CAPWAP-ი არის control plane-ი. მაგრამ data plane-იც კონტროლერზე გადმოდის რა. რაღაცა უნდა დავთმო ესე იგი რა. ანუ ის კარგი ფუნქციები, რაც ფაბრიკაში მქონდა, მიკრო და მაკრო სეგმენტაციები აქ არ ამაქვს. მაგრამ ჩვეულებრივად ტრაფიკი დადის რა, wireless-ი overlay-ი მოძრაობს ჩვეულებრივად, CAPWAP-ი არაფერს ხელს არ უშლის. აი ეს ან ესე ვაკეთებთ, ან ესე ვაკეთებთ. ორივე ფაბრიკით იმართება. Okay. Mix-იც მოსულა არის, მე მგონი 98-იან სერიას Cisco-ს აქვს საშუალება რომ გააკეთოს მიქსი, რომელიღაც SSID იყოს, როგორც access point-ები იყოს, fabric enable wireless-ი, რომელიღაც არ იყოს. მოშნა რა, ეგ როგორც ახალი თაობის კონტროლერებს, ლიშბი გადაიტანო და ყველაფერზე მოყვებიან ტიპები რა. ხო, ანუ ვარიანტი არის მაგის საშუალება. Okay, პოლიტიკა, თუ გაქვს კომპანიაში უკვე IC, არ არის აუცილებელი რომ IC გადააგდო და ახალი დააყენო. რაც გაკ პოლიტიკები ინტეგრირდება ჩვეულებრივად DNA ცენტრში. თავარია რომ შეიძლება რაღაც კონფიგურაციის ბექაპი აიღო რომ მიგრაციის პროცესში არ გაასხას, მაგრამ შესაბამისად თავარი არის რომ თუ შენ ხმარობ, აი ეს არის აი ყველა ჩვენებურად სტაბილური ვერსია რო დავარქვათ რა. მე რაც ნახე, 1.3.1 ძალიან კარგად მუშაობს და ისე უნდა იყოს, ამაზე ნაკლები არ უნდა იყოს. თუ ესეთი ვერსიები გაქვს, თავსებადობა აქ იდეალური რა, მიგრაცია კეთდება იდეალურად. და როგორ კეთდება მიგრაცია? აი აქ DNA-ში ეტყვი start migration, აირჩევ ISS, active ISS და ჩამოიღებს ყველაფერს აქეთ. ანუ არაფერი ისე გამოცვლა არ უნდა რა, upgrade-ი შეიძლება დაგჭირდეს, მაგრამ გამოცვლა არ უნდა. Okay. რაც summary რო გავაკეთოთ ახლა, ანუ პირველი, ესე იგი, ვიწყებთ მაქსიმალურად ოპტიმიზაციას ამ კომპლექსური გადაწყვეტილების, ვიწყებთ ერთი ბოქსით. თუ რაღაცა არის და საერთოდ უბრალოდ ჯერ მიგრაციაზე არ ფიქრობთ და გაქვთ საშუალება რომ გატესტოთ, ერთ ბოქსში შეგიძლია იყოს fabric edge, control plane-ი და border-ი. ანუ ერთი ბოქსი, one box-ით შეგიძლია გააკეთო. ანუ ფუნქციონალური პოსტა ფუნქციები გაუერთიანო რა, ერთ პორტში შეაერთო ვითომ ხარ fabric edge-ი და თვითონ შიგნით მოხარშავს traffic-ს. ეგრეთ შეგიძლია დაიწყო, მაგრამ ანუ მუღამი არის რომ underlay-ი ააწყო. ამა ჩორს რა, მთელი მუღამი ეგ არის რომ loopback-ი და loopback-ი VXLAN-ში როგორ დადის. ეგ ნახო. ეტარას მეორე. სადღაც უნდა ავირჩიოთ გადაერთების წერტილი. პირველი ლოგიკა ეგ არის რომ სად ვაერთებ ძველსა და ახალ ქსელს შორს. ამას
firewall-ზე ვაერთე პირდაპირ და არ იქვე მინდა მოხარშო არ იქნებ core-ში შევაერთო, ანუ ეგ უნდა შენი ტოპოლოგია უნდა გამდინარე უნდა გადაწყვეტო. სადაც კარუჩე კრიბავ შენ Excel-ში დღეს მასშტაბურად სადაც ხდება routing-ი, packet switching-ი არა, იმენა routing-ი, სადაც ვინს გამცემი არის რა, მანდ უნდა შეაერთო რა. მან დედან უნდა მიცე მე network-ები, იმიტომ რომ ეგ ტიპი შენთან უკვე მუშაობს ეგრე. ეგეთი ლოგიკით. სიტყვაზე არის core device-ი, ეგა აქვს firewall-თან L3 link-ი, მეორე firewall-თან მეორე L3 link-ი, რაღაც branch-ის router-თან link-ი აქვს იქეთ და აქვს ხარშავს და მე ანაწილებს. აი მან შეაერთ. თუ ეგეთი firewall-ია შენთან, firewall-ზე შეაერთ. ანუ distribution-ზე აზრი არ აქვს ჩემი აზრით. ანუ შეიძლება შენთან ეგრე იყოს. ზოგან distribution-ია საერთოდ არ არის, core distribution-ია ერთია, collapse core-ი არის რა, ვარიანტი. ოკეი. დანარჩენი არის ყველაფერი უკვე დაგეგმებზე, ანუ დაგეგმეთ, გავტესტეთ, ნახეთ, შევეჩვიეთ, ანუ განსხვავებული ტიპი არის, არ მუშაობს ისე როგორც აქტიური Excel-ი მუშაობს. უნდა დავნახოთ, შევეჩვიოთ, გავტესტოთ, უნდა ვიცოდეთ, რას უნდა ველოდებოდეთ აქედან და მერე დაიწყოთ მიგრაცია. სადღაც მარტი, აპრილის შუაში უკვე მექნება მოწყობილობა და სეგმენტურად, ანუ დღეს აი ტექნიკურად ისე შევარჩიეთ, რომ ყველასთან ახლოს იყო რა, ეხა ეს ყველასთვის გასაგები ყოფილიყო და მე გავდავყოფ სეგმენტებად და ისე გავაკეთებ რა, ანუ საფინანსო სექტორს შოურუმი ცალკე ექნება, გოვერნენს ცალკე და ეგრე, რომ ყველა მიმუშაოს შიგნით რა, ხელით, ანუ ეხა დავიწყეთ ამის ისა და ელკორთან ერთად გავაკეთებთ რა. ძალიან საინტერესოა. რაღაცებს მეც ვიპოვით თქვენთან ერთად რა. შოურუმი, ანუ show POC რა, ჩათვალეს ის კოლაივზე ხარ რა და გააკეთებ, მეგექნება დავალება და აწყე რა. და ვიულით ერთ, ანუ მეც მგონია რომ ბევრ ამას კიდე ვიპოვია. ბევრ ის იმას ვნახავ, რაც ვიცი რომ ეგრე უნდა მუშაობდეს, მაგრამ შეიძლება არ მუშაობდეს. მაგალითად DHP-ზე ვიპოვ ეგეთი რაღაცა, ან ტიპი option 82 დებს იმისთვის რომ DHP მოითხოვოს და რატომ მე მაგას მოგიყვებით. რაღაცას ამატებს რა DHP-ში. ოკეი. რესურსები ჩავდე მაქსიმალურად, რის წაკითხვაც შესაძლებელი არის ამ ტექნოლოგიაზე, უფრო მეტი რომ გაიგოთ. კითხვა ყველას გიყვართ ვიცი და ნახეთ, გადადით ბევრი წაიკითხოთ ფორუმებზე, გადადით ნახეთ ვინ მუშაობს, ვინ არ მუშაობს. ყველა წერს რა, აპდეიტს ყველა იძლევა თელი მსოფლიოდან რა, ყველა წერს რომ აი მე გავაკეთე, ამან ვერ გააკეთა. ეს CCNA-ში დევს უკვე, ანუ ვინც აბარებთ, ანუ ჩავარებას იწყებს Cisco-ს ახალ ტექნოლოგიას, უკვე CCNA-ში SD access-ი დევს, როგორც LAN automation დევს რაღაცა ტიპის SDN-ი, ისე დევს ეს. და თუ მე გადაწყვეტოთ რომ უკვე ექსპერტის გამოცდაზე გახვიდეთ CCI-ის გამოცდაზე, CCMP-ს ერთ-ერთი core-ის გამოცდა უკვე ვალიდური არის, ანუ აბარებს CCMP-ს და ექსპერტზე აღარ გინდა ვრითენი. როგორც კი CCMP-ს პირველ გამოცდას ჩააბარებ, არის ვალიდური ხარ და ექსპერტის გამოცდაზე რომ მიდიხარ, ეს გიწევს. Routing and switching-ში ამის ლაბორატორია დევს. იმაზე მეტი ვიდრე უნდა იდოს ჩემი აზრით. იმიტომ IPv6-იც გატენილი აქვს ჩიგნით და ნუ IPv6-ი განსხვავებული არაფერი, მაგრამ აი ეს ხო ისეთ რაც არის. Так что а ესენი წავიკითხოთ და მე უფრო მეტი კიდე ვისაუბროთ ამ თემაზე რა. ძალიან დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. აა მადლობა ყურადღებისთვის. აა კითხვები, რავი, რაც გაჩნდა, რაღაცებს უპასუხეთ, კიდე დამატებით თუ არის გავიაროთ. მიგრაციაზე. როგორ? აი 1-3 ერთში რაულ არა რა. რაღაცა ვერსიები გამოვიდა, სადაც აი ცდილობენ როგორ რაღაცებს, იცი? ცდილობენ მეტი ავტომატიზაცია გააკეთონ. ცდილობენ კიდე დამატებით ფუნქციები გააკეთონ, ამში კი მაგდროს ბაგები არის, მაგრამ იცი როგორი ბაგები აქვს? ის რაც მოუყევით underlay და overlay-ში, ეგ მუშაობს. აი სერვისის დონეზე ბაგები აქვს რა, მაგალითად ის ფუნქცია რაც გამოიგონეს, კარგად არ მუშაობს, მაგრამ ის რაც ახლა მოუყევი, ყველაფერი უკვე მუშაობს 1.3.1 სერი ვერსიაში რა. აი ეგ ვარიანტია. როგორც ყველა აი ყველა ტიპი რა, ანუ ყველაფერი რა. როგორც დანარჩენი ყველაფერი ისე. ხო უბრალოდ ისეთი ბაგები არ აქვს რომ დაგაწვიმოს რა. ელოდები მაგას. workaround-ები პაჩები არის, პაჩი, ანუ ამის მუღამია რომ პაჩებია, ანუ უკვე კონტროლერია, უკვე underlay მუშაობს Excel-ი და პაჩს მოგცემს, გაუშვებს და ფიქსავს რა. ეგ ვარიანტი არის. გიჟები ვით არიან ამაზე. თვითონ Cisco-ც რა, ანუ როგორც კი რამე кейს გახსნი, გირეკავენ ეგრე. ანუ ყურადღებას გაქცევენ რა, ანუ თავარია არ აღიარო რომ ბეტა ტესტერი ხარ ამათთვის, თორე გამოუშვები ყველაფერს. ანუ იდეაში ჩვენ უნდა დავაკეთოთ რა ამის მიგრაცია, ჩვენთან ერთად უნდა მოხდეს, პარტნიორებთან ერთად უნდა მოხდეს ამის მიგრაცია. იმიტომ ჩვენ უფრო დიდი ხანია ამას ვამუშავებთ. და ესე ნელ-ნელა ეხა გაწვდით რა ამას.
ხა ეს თეორია და მე უკვე ლაბში გავიაროთ რა. ლაბში ძალიან საინტერესო, აწყობა არის ძალიან საინტერესო. აი მაგრამ მომავალში ხართ, ან ამას ვერასწრებით რა. აქ გადახვალთ. რომ ამ ვენდორზე გადახვალთ თუ სხვა ვენდორი წაგიღებთ იქეთ, აქეთ გადახვალთ, შანსი არ არის. ვერ აქეთ მიდის რა. ისეთ სერვისს დაგიდებს მე ბიზნესი რომ ეს უნდა გააკეთო. სხვა გზა არ აქვს. ან VDI უნდა გააკეთო. VDI კიდე და ვისაც გამოცდილება გაქვს, საკმაოდ ძვირადღირებული გაწყვეტილება. და NSX-ი კიდე უარესია იქ. ითაც ეგუნა ატარო. კარგით, აი ეგ იყო სურათისამი ნამდვილად მეთქვა. შემდეგი ვებინარი არის ვებ სემინარს წაიკითხავს ჩვენი კოლეგა სვეტლანა, ის კონკრეტულად ISS პროდუქტს შეეხება და ძალიან საინტერესო არის ისის მოვისმინოთ ერთად. Коллеги, добрый день. Я рада вас приветствовать сегодня на нашем вебинаре. Я надеюсь, что меня хорошо слышно и на данный момент и видно хорошо. Спасибо, что нашли время поучаствовать сегодня в вебинаре. Первую часть я, конечно, не слышала, но надеюсь, что она вам была интересна, полезна. Ну и, собственно, оставшуюся часть данного семинара буду проводить я. Меня зовут Тиханович Светлана, и я работаю в компании Elcor. Базируюсь, собственно, в городе Минске, и на данный момент тоже нахожусь в городе Минске и веду свой вебинар отсюда. Надеюсь, что у вас обстановка уютная, надеюсь, что у вас погода в Грузии хорошая. Ну, у нас просто сейчас в Минске хоть и зима, но очень пасмурно, так немножко даже тоскливо, но будем надеяться, что вскоре над нашей страной будет солнышко светить. Вот, и все станет лучше. Ну, я, собственно, как уже сказала, работаю в компании Elcor и, собственно, являюсь пресейл-инженером по управлению Cisco Security, то есть занимаюсь продуктами безопасности Cisco. И сегодняшний вебинар, который я планирую вам прочесть, он также будет посвящен решению безопасности Cisco. И, в частности, это будет решение по контролю доступа в сеть, которое называется Identity Service Engine. Возможно, вы про него уже слышали, возможно, вы широко его даже используете уже в своих сетях. Вот. Но вместе с тем я постараюсь сделать такой общий обзор данного решения. Постараюсь продемонстрировать основные функции данного решения, потому что действительно функционал этого решения очень широкий. И сделаю акцент на некоторых моментах, в частности, на работе решения Identity Service Engine в составе такого решения, другой такой технологии Cisco, как фабрика SD-Access. Одну секундочку, я открою свою презентацию, и мы будем начинать. Все готово. Секунду. Так, коллеги, я готова начинать свой доклад. Небольшая организационная часть. Если вдруг будет проблемы со звуком, меня перестанет быть слышно, или
попадет картинка презентации, вы мне каким-нибудь образом сигнализируете, потому что я могу этого просто-напросто не заметить. И еще такой момент по вопросам. Если у вас будут возникать по ходу данного вебинара вопросы, я с радостью на них отвечу. Ну, единственный такой момент, возможно, я не смогу их замечать по ходу вебинара, потому что не заметить, собственно, те вопросы, которые могут писать в окошко Q&A. Собственно, если вдруг так получится, я их не замечу, то в конце вебинара, когда я закончу свою основную часть, я, конечно же, вернусь к вопросам, и если они, собственно, будут, то отвечу. Ну, а теперь возвращаемся к основной теме, а именно решению Cisco Identity Service Engine. Собственно, вначале я расскажу о такой концепции, как Cisco Zero Trust, частью которой, собственно, и является такое решение, как Cisco ISE. И, собственно, сама концепция Zero Trust, или, если переводить на русский язык, концепция нулевого доверия, она появилась по причине того, что в связи с появлением новых атак появилась необходимость сменить подход к безопасности наших пользователей. И, собственно, если сравнить традиционный подход и подход с нулевым доверием, то можно сказать, что в старом подходе у нас доверие, как правило, основывалось исключительно на местоположении в сети, то, откуда к нам приходил запрос на доступ. Если мы говорим про подход с нулевым доверием, то он уже является более динамичным, он является более адаптивным, и он устанавливается для каждого запроса на доступ вне зависимости от того, откуда этот запрос приходит. Собственно, такой подход, он предотвращает перемещение злоумышленников по сети, он защищает доступ к приложениям, к нашим сетям и позволяет получить доступ только тем пользователям и устройствам, которым он действительно нужен. Концепция Zero Trust выделяет три уровня доверия. Это защита доступа для персонала, и она у нас подразумевает установку доверия пользователей и устройств для доступа к ресурсам и приложениям. И на этом уровне у нас работает решение по многофакторной аутентификации, которое называется Duo Security. Следующий уровень – это доверие к рабочим нагрузкам, то есть защита наших приложений с помощью еще одного решения Cisco, которое называется Cisco Tetration. И, собственно, делает это Cisco Tetration с помощью так называемой микросегментации. Микросегментации приложений, которая гарантирует, что приложения, серверы, базы данных, контейнеры и многое-многое другое, они будут получать доступ или общаться друг с другом в SOT по заранее каким-то определенным правилам. И, собственно, таким образом, что мы можем это взаимодействие отслеживать. И еще один уровень работы Zero Trust – это защита рабочих мест с помощью комплексного решения SD-Access, частью которого и является решение Identity Service Engine. И на этом уровне мы, собственно, обеспечиваем защиту соединений в локальной сети для всех подключаемых устройств и пользователей. В чем вообще причина необходимости подхода нулевого доверия к защите рабочих мест? Есть несколько причин. Первая причина – это, собственно, угроза неавторизованного доступа. То есть у нас есть устройства, которые пытаются получить доступ в сеть. Они, допустим, не прошли проверку безопасности через корпоративные политики или вовсе являются недоверенными. И что здесь может сделать Cisco ISE? ISE нам дает видимость.
то есть позволяет обеспечить контролируемый безопасный доступ только проверенных и аутентифицированных устройств с соответствующим уровнем допуска. То есть, когда мы будем уверены в том, что наше устройство здорово, на них есть специальный корпоративный софт, сертификаты, да, и так далее. Второй тип угроз – это когда некритичные активы могут получать неограниченный доступ к сети, что может сделать нашу структуру также уязвимой. Ну, например, есть в сети принтеры, есть сканеры, которые доступны и сами по себе, собственно, уязвимы. И если злоумышленник получает к ним доступ, да, то через них он может в теории получить доступ и к другим активам. В этом случае подход Zero Trust может нам помочь тем, что, собственно, обеспечивает так называемую сегментацию. То есть в рамках некой зоны доверия мы предоставляем нашим устройствам и пользователям достаточные права для того доступа, который им нужен. И третий тип угрозы заключается в том, что скомпрометированные устройства могут начать заражать другие активы. То есть может это привести к тому, что происходит такое бесконтрольное горизонтальное перемещение вредоносного программного обеспечения по нашей сети. Здесь подход Zero Trust помогает тем, что он постоянно проверяет уровень доверия наших устройств, здоровье и, собственно, изолирует угрозы в реальном времени в момент их обнаружения. Если перейти к тому, как непосредственно ТАЭС обеспечивает концепцию Zero Trust, то в первую очередь мы определяем активы, с которыми мы взаимодействуем. То есть это пользователи, это конечное устройство, IoT-устройства, которые находятся в нашей сети. Далее мы определяем, как для них организован доступ. Это может быть проводная сеть, это может быть беспроводная сеть или, допустим, VPN-доступ. И затем мы применяем к ним необходимый уровень идентификации и определяем тот уровень и объем прав, доступы и в соответствии корпоративным политикам выстраиваем, допустим, микросегментацию. И кроме этого, мы можем применить к ним дополнительный механизм безопасности в виде интеграции со сторонними решениями безопасности Cisco, допустим, с слушательными экранами или с системами аналитики или другими партнерскими решениями. Cisco IaaS – это многофункциональное решение, но поддерживает очень широкий набор различных функций. И сейчас я расскажу о тех основных функциях, которым обладает Identity Service Engine. Первая функция – это так называемый Device Administration, а именно – Cisco IaaS поддерживает протокол TACX Plus для контроля и аудита различных конфигурационных изменений на наших сетевых устройствах. Следующая функция – Secure Access. И это одна из основных функций, да, основополагающих функций, которые присутствуют на Cisco IaaS. И подразумевает она то, что мы можем обеспечить безопасный доступ проводной, беспроводной, VPN-доступ к нашим сетевым ресурсам в зависимости от личности пользователя или от конечной точки. И при этом использовать различные типы аутентификации, пассивную аутентификацию или активную аутентификацию, различные опции авторизации. Также Cisco IaaS – это решение с, наверное, одним из самых широких возможностей, гибких возможностей по управлению гостевым доступом, в принципе, на рынке подобных устройств. И, собственно, Cisco IaaS дает нам возможность организовать полностью настраиваемый корпоративный или гостевой пользователь
с различными функциями, такими как выбор хотспота, саморегистрация и спонсорский доступ. Еще одна функция, которая называется Asset Visibility, и это, собственно, видимость пользователей и устройств, которые подключаются к нашей сети. Кроме этого, с помощью AIS мы можем классифицировать наши конечные точки и авторизовать их соответствующим образом. Еще одна функция, которая называется Posture and Compliance, и эта функция подразумевает проверку конечных устройств на соответствие корпоративным политикам. Ну, например, наличие вируса или соответствие определенной операционной системе и ее версии, включенный фаервол. Кроме того, мы можем это выполнять с помощью сторонних агентов, например, агента AnyConnect, или с помощью безагентного анализа. И, конечно же, есть возможность интегрировать AIS со сторонними решениями, MDM и MMM-системами для получения дополнительной информации о наших устройствах. Еще одна функция, она называется Context Exchange или обмен контекстом. Собственно, это дает возможность обмена контекстной информацией с AIS с партнерскими экосистемами через платформу PXGrid. Также AIS поддерживает микросегментацию, и делает она это с помощью специальной технологии TRASSEC и так называемых масштабируемых групповых тегов security group специальных тегов SGT и возможность управлять доступом на базе access-листов, который называется security group ACL. Также AIS у нас интегрируется с DNA-центром и собственно, обеспечивает для автоматизации нашей сетевой фабрики и обеспечивает соблюдение правил, обеспечивает соблюдение политик во всей нашей сетевой инфраструктуре с помощью программно определяемого доступа Secure Defined Access. Также AIS поддерживает модель, которая называется Bring Your Own Device или BYOD, с помощью которой мы можем разрешать нашим сотрудникам использовать в корпоративной сети свои собственные устройства, планшеты и смартфоны. Причем даем возможность управлять этими устройствами, допустим, самостоятельно их добавлять в сеть. И еще одна функция AIS — это так называемые использование называемого инструмента Cisco Cognitive Threat Analytics для оценки угроз конечным точкам и, собственно, разрешения этих точек сети на основе проверки результатов. Теперь ближе посмотрим на само решение Cisco AIS. Как я уже говорила, основной функцией такого решения, как Identity Service Engine, является очень широкий и очень гибкий функционал по контролю доступа в сеть. То есть это, в принципе, то, с чего начиналось само решение Cisco AIS. По этой причине появилось такое новое название, не новое, дополнительное такое название решения Cisco AIS, как радиосервер на стероидах, по той причине, что в своей основе это, как можно понять из названия, собственно, радиосервер, который занимается контролем доступа, да, аутентификацией. И сверх этого добавлено еще большое количество дополнительных и полезных функций. И, собственно, AIS — это многофункциональное решение, которое закрывает полный спектр вопросов, которые касаются контроля доступа внутрикорпоративной сети. И вот эта вот централизация политик доступа к сети, автоматизация множества рутинных задач, связанных с необходимостью
контроля доступа. Это и есть основные преимущества решения Cisco IaaS. С точки зрения аутентификации и авторизации, Cisco IaaS у нас может поддерживать как нативных сопликантов, так и сторонних сопликантов, допустим, клиент AnyConnect. Кроме этого, IaaS может брать информацию из различных внешних identity источников по Radius, LDAP или SQL. Можно поддерживать до 50 Active Directory доменов. Кроме этого, есть внутренняя база пользователей на 300 тысяч пользователей. И вообще в своем максимуме решение может поддерживать до 2 миллионов конкурирующих сессий. Более того, через свой API-интерфейс IaaS может интегрироваться с внешними identity-провайдерами, которые обеспечивают функции Single Sign-On. Ну, допустим, с такими решениями, как Oracle PingID или Azure Active Directory. Кроме этого, IaaS может сам выступать в качестве сервера аутентификации. То есть мы можем решать на IaaS все вопросы, связанные с выпиской или отзывом сертификата. Опция аутентификации на IaaS могут быть пассивные, то есть это и MAC Authentication Bypass или Easy Connect, либо это может быть активная аутентификация через классический 802.1x или через веб-аутентификацию. С точки зрения авторизации, IaaS поддерживает возможность выбрать заранее access list на сетевом устройстве, либо загрузить его. Кроме этого, можно назначить VLAN, либо можно назначить TrustSec-метку или выполнить, допустим, URL redirect. Также IaaS можно интегрировать с решением многофакторной аутентификации до security. Я про него уже несколько слайдов назад упоминала. Собственно, в своей интеграции, да, IaaS и Duo, что дают они вместе? Это дает второй фактор аутентификации, добавляет второй фактор аутентификации для получения обычного сетевого доступа, например, сотрудникам, или для аутентификации через гостевые порталы, или, допустим, при администрировании наших сетевых устройств. И в этом случае предполагается, что у нас уже есть некая первичная аутентификация, в которую мы добавляем второй фактор аутентификации, который может быть отправлен в виде пуш-уведомления, в виде обратного вызова и временного кода. Также поддерживаются сторонние токены и смарт-карты. Для такой интеграции требуется локально развернуть промежуточный радиус-сервер, который называется Duo Authentication Proxy. Это, собственно, элемент архитектуры Duo, для того, чтобы этот промежуточный радиус-сервер мог получать данные аутентификации с Active Directory и, собственно, интегрировать этот компонент с Cisco IaaS. Я говорила чуть ранее о том, что IaaS дает возможность видимости сети и реализует это IaaS с помощью функции, которая называется профилирование. Собственно, это функция, которая определяет устройства, которые подключаются к нашей сети и их местоположение. Происходит это за счет настроенных на IaaS политик профилирования, которые затем предоставляют доступ к сети на основе результата оценки этих политик. Профилирование на IaaS может выполняться с помощью активных проб, когда сам IaaS анализирует проходящий трафик и может вычленять HTTP, DNS, HTTP, радиус-запросы, контролировать, допустим, NetFlow, как я уже сказала, да. Либо мы можем это делать с помощью решения функционал девайс-сенсор, который работает на некоторых сетевых устройствах Cisco, и, собственно, позволяет получить некую дополнительную информацию об устройствах, которую IaaS по каким-то причинам не увидел.
Сервис профилирования дает возможность, позволяет нам обнаруживать. Сервис профилирования дает нам возможность использовать его для обнаружения, для поиска и определения, собственно, всех возможностей устройств, которые подключаются к нашей сети. Работает это таким образом, что AIS собирает атрибуты наших конечных точек сетевых устройств и классифицирует наши конечные точки в определенную группу в соответствии с профилем и сохраняет в базе данных AIS. Сейчас база данных AIS может хранить информацию о 1,5 миллионах устройств и для каждого из этих устройств хранит до 50 атрибутов. Кроме того, в системе предустроены уже более 500 профилей, преднастроенных профилей. Могут быть такие профили, как камеры, принтеры, сетевые устройства. И этого AIS может различать такие профили, как медицинские устройства, да, то есть различать до 250 профилей медицинских устройств, или, допустим, профилировать IoT-устройства, отопление, вентиляции, питанием и так далее. Как я уже говорила чуть раньше, AIS – это одно из лучших решений на рынке для предоставления гостевого доступа. Так, решение AIS может поддерживать до 1 миллиона гостевых аккаунтов. Кроме этого, есть различные способы отправки информации пользователю. Допустим, через e-mail или через SMS-оповещение. Есть также широкий функционал с точки зрения кастомизации порталов и, в частности, языковой кастомизации. Есть также возможность подтянуть аутентификацию через логин соцсетей. Ну и, конечно же, можно создавать полностью кастомные порталы через REST API интерфейс решения AIS. Для гостевого доступа AIS может использоваться у нас в трех режимах. Первый режим – это режим хотспота. Самый такой простой режим, когда доступ в сеть гостям у нас предоставляется на базе, точнее, без данных для входа. И, как правило, в таком режиме пользователям требуется только принять политику использования и конфиденциальности компании и, собственно, начать пользоваться, получить доступ в сеть. Еще один режим. Этот режим так называемая саморегистрация. В этом случае наши гости используют существующие данные для входа, либо сами создают себе аккаунт с данными для входа. Однако здесь требуется подтверждение входа в сеть сотрудникам компании, то есть спонсорам. И так называемый полностью спонсорский режим, когда доступ в сеть и данные у нас полностью подаются спонсорам, то есть он обязан их выдать. Пользователь, который ответственный за создание учетных гостевых записей, ответственный за создание учетных гостевых записей на Cisco AIS. Также на AIS у нас широко представлен функционал Bring Your Own Device. Вообще, Bring Your Own Device – это такой подход, который позволяет использовать личные устройства пользователей, смартфоны или планшеты для доступа к корпоративной сети и ее ресурсам. Поддерживаются как нативные устройства, которые пользователь может добавить самостоятельно. Это, допустим, Windows-устройства, Android, macOS, Chrome OS-устройства. И, с другой стороны, поддерживается интеграция с внешними MDM и MMM-системами. И, собственно, преимущество Cisco подхода Bring Your Device на Cisco AIS состоит в том, что AIS может помочь нашему конечному пользователю самостоятельно подключить эти устройства в сети и управлять ими. То есть на так называемом My Device портале на Cisco AIS. Собственно, как AIS может помочь клиенту
предоставить требуемый сертификат или помочь настроить сетевой интерфейс. При этом доступ можно получить как через проводную сеть, так и через беспроводную. Ну и из составляющих подхода Bring Your Own Device является необходимость обеспечить контроль состояния устройств и примере правил, которые позволяют проверять статус безопасности наших мобильных устройств, которые подключаются к нам разных вендоров, разных операционных систем, собственно, для того, чтобы соответствовать нашей корпоративной политике. Ну, например, проверять обновление самой операционной системы, да, наличие патчей, наличие антивирусов, свежесть обновления антивирусной базы, да, включен ли межсетевой экран и так далее. Все эти функции выполняет такая функция на Cisco IaaS, которая называется как Posture and Compliance, или политики состояния и соответствия. Они могут работать у нас в безагентном режиме, работать в режиме, где клиентом выступает клиент AnyConnect, или также на основе информации из внешних EMM или EMM-систем. Собственно, преимущество интеграции с внешними EMM и EMM-системами заключается в том, что мы можем получать дополнительную различную информацию об устройстве, такой как производитель, телефонный номер, шифрование, да, и много-много другое. И, собственно, на основе всей этой информации оценим состояние устройства и выстраиваем для него соответствующий уровень доступа. Что касается клиента AnyConnect, то от него IaaS может получать информацию о процессах и приложениях, которые работают на нашем конечном устройстве. Также информацию об операционной системе, наличии патчей, фаерволов, да, многие другие сведения, которые знает клиент AnyConnect на нашем конечном устройстве. И для анализа соответствия AnyConnect содержит специальный модуль, который называется Posture модуль. И вот как это, собственно, работает, да? Устройство получает политику требований для доступа в сеть. Собственно, выполняется сбор данных и сравнивается с этой политикой. Сбор данных выполняется на стороне AnyConnect, да, с помощью Posture модуля и сравнивает их с этой политикой. И в зависимости от проведенного анализа, от результата, нашему устройству может быть назначен статус compliant или non-compliant. Кроме этого, модуль клиент AnyConnect содержит дополнительный модуль, который называется модуль Visibility, который может анализировать у нас потоки NetFlow и, собственно, получать информацию о запущенных процессах, приложениях и, допустим, передавать эту информацию для дополнительного обогащения и для анализа в других системах аналитики. Как я уже говорила, есть еще третий метод. Это метод безагентного анализа состояния. Он появился в IaaS с версии IaaS 3.0, и в настоящий момент поддерживаются только клиенты системы Windows и Mac. В этом случае конечного пользователя у нас никаких не требуется. То есть самооценка состояния происходит с помощью скриптов на наших конечных хостах. Это, собственно, PowerShell скрипты на Windows и Bash скрипты на OS. Для этого режима есть некоторые требования, а именно соответствующие порты для выполнения данных скриптов должны быть открыты на хостах, и IaaS должен обладать учетной записью. IaaS нужно предоставить доменную учетную запись необходимого уровня для, собственно, выполнения этих функций. Тут такое небольшое видео записано, как, собственно, это происходит. Переходим к следующему функционалу. Здесь я остановлюсь чуть подробнее. И это
возможности AIS по сегментации. Как я уже говорила, сегментация в AIS у нас основана, построена на основе технологии TRASSEC. Собственно, TRASSEC — это метод программно определяемой сегментации. И чтобы разобраться, для чего он нужен, какие он задачи решает, мы рассмотрим небольшой пример. Вот у нас есть корпоративная сеть, которая построена по так называемой классической архитектуре. Она включает голосовой трафик, пользовательский трафик, гостевой трафик, и этот трафик, он разделен на соответствующие VLAN для того, чтобы, собственно, чтобы классифицировать его по неким характеристикам и назначать ему определенные роли. Ну, например, для голосового трафика, для голосового VLAN выстроить определенный уровень качества обслуживания. Именно такое разделение по VLAN и считается на данный момент таким традиционным методом сегментации. При этом, как мы знаем, VLAN имеет привязку к IP-адресации. Что это значит? Это значит, что каждая роль также у нас привязана к нашей сетевой топологии. И, соответственно, чем больше возникает ролей, а, как правило, это неизбежный факт по мере роста компании, бизнеса, тем больше возникает зависимость от ролей и сетевой топологии. Тем больше возникает зависимость ролей от нашей сетевой топологии. И, соответственно, тем больше расставятся правила доступа на нашем сетевом оборудовании. А именно, нужно выделять IP-адреса, нужно назначать VLAN, следить, чтобы на нужных коммутаторах доступа эти VLAN были, прописывать правила маршрутизации, отказоустойчивости. И, конечно же, писать статические аксесс-листы. И все это нужно для того, чтобы назначить, все это нужно для того, чтобы назначить на сетевом оборудовании, которое в какой-то момент может просто-напросто не потянуть этих настроек, да, если, допустим, эта сеть уже не обновлялась некоторое время, да, и на уровне доступа у нас стоят такие слабенькие, устаревшие коммутаторы. Собственно, если представить, что сеть компании, она распределенная, она имеет множество филиалов, то все эти правила адресации, маршрутизации, аксесс-листов, их нужно описать на множестве сетевых устройств. Это несет, собственно, не только трудоемкость самого процесса, но и еще высокую вероятность человеческого фактора, то есть возможность ошибиться. Конечно же, существенные временные затраты для сотрудников компании. И все это для того, чтобы поддерживать просто-напросто работоспособность такой сети. По этой причине появилась необходимость создания такой более эффективной, понятной, динамической сегментации. Более легко управляемой сегментации, которая бы убирала вот все вот проблемы, которые у нас есть по традиционной сегментации. Собственно, такой технологией и стала технология TRASSEC. Эта технология позволяет объединить по определенным признакам группы пользователей, группы устройств в зависимости от их характеристик. Ну, например, по типам устройств, или по выполняемым функциям, или по определенным привилегиям, которые им даны, или по аутентификации, локации, да, и много-много другим различным характеристикам. То есть мы описываем некую роль, и роль нашего пользователя или устройства в сети, и назначаем ему метку, которой мы присваиваем сессии данного пользователя или устройства, которое будет идентифицировать его на всем пути следования трафика от источника до точки получения. Соответственно, на основании таких меток мы можем и проводить сегментацию. Собственно, как меняется сегментация в сети с использованием такого подхода? Теперь пользователям и устройствам с различным типом трафика
тот же, допустим, голосовой трафик, они могут находиться все в одном VLAN, быть подключенными к одному коммутатору и при этом быть полностью изолированы друг от друга благодаря вот централизованной политике сегментации на базе технологии TRASSEC, которая описывается с помощью специальной TRASSEC-матрицы. Вот на следующем слайде вы можете видеть, как эта матрица выглядит. Пример такой матрицы. В этой матрице указаны роли, которые мы назначаем нашим пользователям и устройствам в соответствии с их контекстом, да. И, как я уже говорила ранее, каждой роли у нас соответствует некая метка, которая сопровождает трафик пользователя или устройства через всю сеть до места его назначения. Что это значит? Это значит то, что на любом узле прохождения трафика от источника до его получения мы можем отфильтровать трафик по данной роли, по роли этого устройства, точнее, или пользователя. В этой матрице в строках и в столбцах указаны, собственно, роли, которые соответствуют источнику и получателю трафика. Ну, например, как здесь показано, роли employee, роли камера, роли контрактора или гостевые пользователи, IoT-устройства и так далее. Каждой из этих ролей ей соответствует некая определенная метка. Что вообще такое метка? Метка – это некое численное значение от 0 до 65535, которое, собственно, инкапсулируется в Ethernet-фрейме. На пересечениях столбцов и строк у нас указаны, собственно, правила, которые описывают взаимодействие этих ролей между собой. Как это все вместе работает? Работает это таким образом, что у нас есть коммутатор, к которому подключаются пользователи с меткой контрактор, да. Он обращается к AES. На AES у нас в очередь настроена матрица TRASSEC, централизованная матрица, и коммутатор, к которому подключен наш контрактор, он скачивает колонку, которая описывает правила доступа, относящиеся к вот, конкретной роли контрактора. И, соответственно, понимает, что дальше с этим пользователем, который относится к роли контрактора, можно делать, да, что ему разрешено делать в нашей сети. Здесь, также вот на этом слайде, можно увидеть, что из себя представляет правила доступа, которые мы пишем в TRASSEC. Вот на картиночке слева, в левом углу, показан пример правила доступа, который описан с помощью так называемых security group CL. И, как вы видите, это правило, оно включает в себя только порт, только протокол и только действия. То есть никаких IP-адресов, никаких VLAN-ов, да, как в традиционных access-листах вы привыкли видеть, когда зачастую смотришь на access-лист, и ты не понимаешь, что он разрешает, кому разрешает, из какой сети в какую сеть. Да. То есть здесь все максимально понятно. Такая очень наглядная, гибкая и простая для понимания сегментация, которая, как я уже говорила, централизованно настраивается у нас на AES. Отмечу, что в архитектуре TRASSEC есть три функции в отношении меток. Первая функция – это так называемая классификация, которая отвечает за назначение наших меток. За назначение ролевой метки. Это может быть динамическое назначение или статическое назначение. Динамическое назначение подразумевает, что пользователь совершает некие активные действия в нашей сети, то есть аутентифицируется, допустим, через пассивную аутентификацию, активную аутентификацию, да, или мы можем получать данные об идентификации этого клиента через API-интерфейс,
или платформу PXGrid. Все это динамическое назначение меток. Кроме этого, есть еще и статическое назначение меток. И оно уже подразумевает, что мы можем связать метку с определенной подсетью или IP-адресом или VLAN-ом. Как правило, такой метод может использоваться для нашей сетевой инфраструктуры, камер, принтеров, которые, собственно, устройств, которые сами не могут выполнять аутентификацию. Вторая функция в отношении меток – это передача метки, или в английском написано propagation. И эта функция описывает то, как передается метка по сети, да, то есть ее транспорт. Здесь в части технологии транспорта метки, передачи метки, есть различные технологии. Основные из них – это онлайн-тегирование, когда метка передается у нас в Ethernet-фрейме. Также это, но в данном случае мы завязаны именно на устройства сетевые, на коммутаторы, на маршрутизаторы, которые умеют, собственно, работать с инсуляцией нашего тега, нашей метки в Ethernet-фреймы. Кроме этого, есть другой метод, который реализован с помощью протокола, специального протокола, который называется SXP. Это открытый протокол, который не зависит от конкретного устройства. И это, да, как я уже сказала, открытый протокол. Здесь мы лишены необходимости держать оборудование только, допустим, Cisco, определенных версий. Собственно, мы можем с помощью этого специального протокола в Control Plane передавать также информацию о наших метках. И еще один метод, который, в частности, используется в решении SD-Access, это капсуляция метки в VXLAN и передача информации о метках с VXLAN. Третья функция в отношении меток – это, собственно, фильтрация меток. Это когда мы описываем, собственно, правила взаимодействия ролей между собой. И примером технологии, которая работает на уровне фильтрации, являются как раз-таки security group ACL, то есть вот эти security group access листы, которые мы указываем в матрице, которую я подробнее рассказала на предыдущем слайде. Такая сегментация по технологии TRASSEC у нас может работать не только на коммутаторах, но и на других устройствах, в том числе маршрутизаторах, точках доступа, беспроводных контроллерах, сетевых экранах в том числе. На этом слайде можно увидеть, собственно, список компании Cisco, которые поддерживают технологию TRASSEC в том или ином виде. Как вы видите, здесь устройства разделены на три столбца в соответствии с функциями значения метки, передачи метки и фильтрации по метке. То есть устройства могут, допустим, поддерживать классификацию метки, назначение, ее передачу, но некоторые, допустим, не могут заниматься фильтрацией. То есть на них нельзя спустить вот этот вот SG Access List, да, который будет видеть, каким образом эту метку открывать. Эта информация здесь приведена на слайде для справки. Как вы видите, портфолио при всем этом очень широкое. Здесь поддерживаются практически все актуальные модели каталистов, свечей, беспроводных контроллеров, нексусов, маршрутизаторов и сетевых экранов в том числе. При этом скажу, что этот список, он постоянно обновляется и добавляется новыми устройствами. Для того, чтобы иметь актуальную информацию о том, какие устройства Cisco поддерживают технологию TRASSEC, все-таки совет переходить по ссылочке ниже, она вот в слайде изображена в нижней части, и проверить, что действительно данное устройство
начала поддерживать рассек, либо еще не начала. Идем дальше. И теперь я поговорю немножко о сегментации в фабрике SD Access. Собственно, Software Define Access. Это у нас, как вам уже на предыдущем вебинаре рассказывал, я, к сожалению, не слышала этой части вебинара, но уверена, что он рассказал все очень понятно, то есть я не буду здесь останавливаться на моментах подробно фабрики, какие компоненты есть, какие функции она выполняет. Я только расскажу про часть сегментации. Собственно, SD Access — это реализация Cisco, концепция сетевой фабрики для камбусной сети с централизованными средствами управления, автоматизации, оркестрации и также возможностями мониторинга и аналитики. Все эти средства предоставляет в фабрике SD Access такой компонент, как DNA-центр. Собственно, это ключевой компонент решения. DNA-центр, в свою очередь, работает совместно с сервером контроля доступа Cisco IaaS. И IaaS, тоже скажу сразу, что он является неотъемлемой частью фабрики SD Access. И он в фабрике предоставляет сервисы аутентификации, авторизации и контроля доступа, то есть функции AAA. Также обеспечивает сегментацию, то есть IaaS в фабрике SD Access нам необходим для обеспечения безопасного ролевого доступа. Если говорить про сегментацию фабрики SD Access, то она осуществляется на двух уровнях. Первый уровень – это так называемый уровень макросегментации или виртуализация под сетей, который позволяет использовать в рамках одной так называемой virtual network, виртуальной сети, различные сети. То есть мы в рамках одной virtual network можем объединять разные устройства разных пользователей и причем разделять их таблицы коммутации и таблицы маршрутизации. Вот, например, как показано на слайде, у нас есть два virtual network, которые virtual network с трафиком по обслуживанию сервисов, по обслуживанию здания, да, помещения, и virtual network с пользователем кампуса. Соответственно, мы на этом уровне для пользователей VN Campus Users не выделяем отдельные роли, которые у нас описывают, допустим, сетевых администраторов и бухгалтеров. Это мы делаем уже на следующем уровне, на уровне микросегментации. Сегментация на уровне Virtual Network у нас осуществляется на базе технологии RF. Второй уровень сегментации – это так называемая микросегментация. И эта сегментация, она уже у нас как раз-таки основывается на метках Security Group тегов, да, и технологии TrustSec, про которую я несколько слайдов назад рассказывала. Собственно, в этом случае мы уже ограничиваем взаимодействие внутри нашей Virtual Network. И здесь отмечу, что в фабрике SD Access метки Security Group теги, они называются, они сокращенно называются тоже SGT, но расшифровываются не как не Security Group теги, а Scalable Group теги. Здесь не нужно путаться, это просто другое название, но суть технологии здесь остается той же. Итак, каким образом происходит интеграция DNA-центра и IaaS? Собственно, у нас есть DNA-центр, который управляет всей фабрикой, и у нас есть IaaS, который обслуживает нашу инфраструктуру, наши Edge-коммутаторы, наши Border-коммутаторы, которые все зарегистрированы на IaaS для того, чтобы принимать от IaaS политики регистрации и Security Group Access-листы. При этом IaaS у нас имеет свой собственный REST API, который дает возможность задавать новые метки и программировать Security Group Access листы. Собственно, этим и пользуется DNA-центр
То есть в этой ситуации не нужно заходить отдельно на ICE для того, чтобы создать матрицу, задать метки и описывать права доступа, да, строить security group access листы. Все это можно конфигурировать непосредственно в DNA-центре. И, собственно, мы эти настройки производим в DNA-центре, которые, в свою очередь, по API отправляются на ICE, который уже, в свою очередь, отправляет их, все эти настройки, на всю структуру. Как я вначале говорила, одним из преимуществ решения ICE является контекст. То есть ICE, так как ICE работает у нас с информацией identity, он знает, это, наверное, место в сети, которое знает больше всего о наших пользователях и устройствах. А именно, с помощью ICE мы можем ответить на вопрос, кто, когда, какое время, каким образом, из какого местоположения пытается получить доступ в сеть. И было бы преступлением не иметь возможности как-то использовать вот эту вот богатую identity информацию в последующем. Собственно, ICE поддерживает функцию обмена контекстом. Делает она с помощью такой шины или платформы, как PXGrid. Шина для обмена контекстной информации. Что это дает? Это дает возможность отдавать другим системам identity информацию с ICE и обогащать контекст на внешних устройствах. Здесь может быть несколько вариаций. Допустим, мы отправляем контекст, обмениваемся контекстом ICE с какой-то партнерской экосистемой, да, отправляем с ICE identity информацию. С другой стороны, интеграция ICE с другими партнерскими решениями может обогатить, в свою очередь, информацию на ICE. Да? То есть пример такого, как я уже рассказывала по примере с функцией Bring on Device, мы можем на ICE добавлять информацию о наших устройствах, которые ICE по какой-то причине знает или не может знать. С другой стороны, и следующий вариант обмена контекстом – это, собственно, возможность поддерживать угрозу с помощью ICE, например, через отправку устройства или пользователя в карантин. И еще один вариант, когда ICE может быть таким брокером контекста между двумя партнерскими платформами. Есть еще одна функция ICE, которая призвана не допустить в сеть устройства с уязвимостями, компрометации, и называется эта функция как Threat-Centric NAC. То есть это доступ, контроль доступа к сети, ориентированный на угрозы. Это дает возможность создавать политики авторизации на основе атрибутов угроз и уязвимостей, которые мы получаем от наших адаптеров, которые анализируют, в свою очередь, наши оконечные устройства, наши оконечные хосты. Например, в качестве таких адаптеров может выступать наше решение по контролю, по защите оконечных устройств, как Advanced Malware Protection for Endpoint, или сокращенно AMP for Endpoint. То есть от AMP, который установлен на наших оконечных устройствах, клиент AMP установлен на нашем оконечном устройстве, он анализирует наш хост на предмет наличия уязвимостей и индикаторов компрометации. Может дополнительно оценивать такое значение, как CVSS. Это такой стандарт для оценки серьезности угроз. И отправляет на ICE полученное значение, которое, собственно, ICE может использовать в своих политиках. Ну, например, если уровень CVSS, который был рассчитан, он выше 5, то
мы на политиках ICE можем написать, что значит устройство мы отправляем в карантин. Собственно, описан пример использования с агентом Advanced Malware Protection на оконечном устройстве. Еще одна функция, которой обладает Cisco ICE, это возможности по управлению доступом, по администрированию наших сетевых устройств. То есть наши администраторы получают доступ к устройствам, то есть мы можем определять, какие администраторы могут получать доступ к нашим устройствам, какие действия они могут на них совершать. То есть мы организовываем такой полностью ролевой доступ. И реализуется эта функция с помощью протокола TACX Plus для контроля конфигурации наших сетевых устройств. Как это работает? Наши сетевые устройства, они настроены для запроса на Cisco ICE, для аутентификации и авторизации действий администратора, а также для отправки сообщений учета, то есть того, что администратор совершал, какие функции он писал на наших сетевых устройствах. Все это, конечно же, облегчает детальный контроль над тем, кто управляет нашими устройствами, сетевыми устройствами и настройки производят. Скажу, что раньше отдельным решением, которое занималось администрированием сетевых устройств, было такое решение, как Cisco ACS, но уже как несколько лет это решение снято с производства, и весь его функционал, собственно, перетек в решение Identity Service Engine. ICE может обмениваться контекстом с большим количеством сторонних продуктов безопасности. Некоторые примеры я уже сегодня рассказывала. Сама Cisco для этого выделяет даже такой так называемый Security Technical Alliance. То есть это экосистема из партнерских решений, которая облегчает интеграцию продуктов от разных поставщиков для повышения эффективности безопасности и за счет автоматизации и простоты эксплуатации. И ICE это выполняет, может, на ICE это возможно благодаря наличию REST API интерфейса, который может использоваться в абсолютно большом количестве сценариев, допустим, интеграция с внешними системами аналитики, EDM-системами или системами управления мобильными устройствами, identity провайдером, да, то есть сценариев можно найти очень много. Что касается архитектуры ICE, то здесь существует у ICE следующие роли. Первая роль – это так называемая policy administration node. Это роль, на которой осуществляется все управление. Здесь у нас отображается вся отчетность, здесь происходит репликация всех конфигурационных изменений, данных, которые в различных компонентах. Еще одна нода – это мониторинг интербашутинг нода, нода NMNT, которая, собственно, отвечает за формирование отчетности и ведение журналов событий. Следующая нода – это policy service node или нода PSN, которая отвечает за выполнение всех политик, за принятие и выполнение всех политик. Эта же нода является Radius или TACX Plus сервером для наших устройств. И здесь же у нас осуществляется профилирование трафика. И еще одна нода, которая называется PX Grid Controller, это такой компонент, который отвечает за обмен контекстными данными с внешними, с другими системами. Все эти компоненты могут работать как на одном устройстве, так и быть распределенными между несколькими. Так, например, в линейке устройств ICE 3500 мы можем поддерживать до 20 тысяч устройств в так называемом сингл-развертывании и до 500 тысяч в распределенном развертывании. Но уже если мы рассматриваем линейку 3600, то там значение немного больше,
это до 2 миллионов сессий и устройств на распределенном режиме. Начиная с версии 2.6, масштабирование на Cisco IaaS выглядит таким образом. Если мы говорим про такое демо-развертывание или лабораторное устройство, до 100 устройств нам достаточно иметь все ноды, развернутые на одном физическом или виртуальном устройстве. Если мы говорим уже про чуть больше развертывания, то здесь рекомендуется использовать резервирование. То есть каким образом? Резервирование, где одно устройство активное, а другое выполняет роль стендбай. И каким образом? Опять же, все ноды у нас могут быть на одном устройстве или на разных. Но в маленьком варианте достаточно, чтобы все ноды были на одном. Главное иметь резервирование. Если мы уже говорим про развертывание чуть побольше, то здесь рекомендуется держать policy administration node, MNT ноду и PX grid ноду на одном физическом или виртуальном устройстве, но ноду, которая называется PSN policy service node, выделять отдельно, на отдельное физическое или виртуальное устройство. И здесь же опять мы преследуем принцип казоустойчивости, то есть все равно одна группа устройств активная, а другая в стендбай. И если мы говорим про уж совсем большие устройства, то здесь рекомендуется держать все ноды, все, точнее, роли на отдельных нодах физических или виртуальных устройств и, конечно же, иметь резервирование. Что касается аппаратных платформ, то аппаратных платформ IaaS, то здесь у нас присутствует актуальная линейка, которая называется 3600, и модели в ней 3615, 3655 и 3695, которым, в свою очередь, соответствуют виртуальные модели уровня Small, Large, Small, Medium и Large. Линейка 3500, она с недавнего времени входит в End of sale. Кроме этого, IaaS можно развернуть на виртуальных платформах. Здесь у нас, как вы видите, широкий набор поддерживаемых сервизоров. Это и VMware, это и KVM, это и Hyper-V. Кроме этого, с версии IaaS 3.0 можно поддержка AWS и VMware Cloud. Если мы говорим про лицензирование, то как лицензируется наше решение Cisco IaaS, то здесь все довольно просто. Начиная с версии IaaS 3.0, лицензирование изменилось, но, на мой взгляд, оно упростилось. И теперь мы имеем основных лицензий, которые называются Essential, Advantage и Premier. И это лицензии, которые строятся по так называемому принципу матрешки, да, то есть каждая нижняя лицензия, каждая первая лицензия включает функционал, точнее, каждая последующая лицензия включает функционал предыдущий. То есть можно сказать, что Essential — это базовый уровень, Advantage — это средний, а Premier — это весь максимальный функционала, который доступен в Cisco IaaS. При этом есть отдельные лицензии, которые называются add-on лицензии. Они не являются базовыми, они могут приобретаться дополнительно. В частности, это лицензия на TACX, то есть на администрирование устройств, и SEC. Данные лицензии, ну если мы говорим про данные лицензии, именно которые изображены здесь, с версии 3.0, то есть вот это вот новое лицензирование, и все построены по принципу подписок. При этом у нас должно соблюдаться правило, что минимальное количество конкурентной сессии должно быть 100. Подписки мы можем приобретать на 1, 3 или 5 лет соответственно. С точки зрения виртуальных устройств,
Здесь, как я уже говорила чуть раньше, есть три модели: Small, Medium и Large. В чем различие? Раньше они все заказывались по отдельным партномерам, но в текущей версии с обновлением партномер теперь один, по которому мы нашу виртуальную модель. На этом слайде можно увидеть подробнее про каждую из лицензий, какой именно функционал она включает. Так мы можем видеть, что лицензия уровня Essential, она, как я уже говорила, такая базовая, она заменяла в прошлом лицензию уровня Base, которая была в предыдущей версии лицензирования Cisco. И лицензия, которая включает в себя функционал по контролю доступа, проводной, беспроводной, то есть вы видите это в AAA, радио 802.1x, возможности по сетевому управлению. Если этого вдруг недостаточно, то есть лицензия уровня Advantage, то есть следующая. Кроме функционала, который включен в лицензию Essential, она включает дополнительный функционал, который включается по функции профилирования, в функционале Bring Your Device, возможности наличия шины PX Grid и обмена контекстной информацией. И что нас может интересовать в большей степени, это то, что на уровне Advantage уже поддерживается лицензия уровня, поддерживается функционал TrustSec. И если, опять же, этого недостаточно, то есть самая максимально расширенная лицензия уровня Premier, которая кроме функционала, включенного в Essential и Advantage, включает функции по контролю состояния устройств, интеграция с внешними системами и анализ компрометации и зависимости от наших адаптеров на хостах, то есть функция Red-Centric. Отмечу здесь еще, что если мы говорим про фабрику SD-Access, то, как вы видите, первые две лицензии, они вот так вот обведены в квадратик, и внизу написано Included with DNA Premier. Что это значит? Это значит, что если вы разворачиваете SD-Access фабрику, у вас есть устройство с лицензиями DNA, у вас есть DNA-центр, то данных лицензий он включен в лицензию уровня DNA Premier, то есть приобретать его отдельно нужно. Еще один момент, здесь он не отображен, но я его проговорю, я буквально позавчера прочитала новости, что если вы по какой-то причине еще не успели протестировать, использовать в вашей сети такое решение, как Identity Engine, то сейчас одна из лучших возможностей это сделать по той причине, что Cisco выпустила специальное предложение, промо-предложение, которое включает перечень различных решений безопасности Cisco, не только Identity Service Engine, там еще и Duo, там еще и Umbrella, там, если не ошибаюсь, решение AMP, то есть там большой список решений по безопасности, и эта промо дает дополнительную скидку при приобретении данных решений. Если не ошибаюсь, условия должны быть в том, что мы должны соблюдать определенный порог количества лицензий. Для ICE это, в частности, 300 сессий. И лицензии, и касается это лицензии уровня Essential и уровня Advantage. Если не ошибаюсь, еще одно требование, это должна быть покупка, а не продление, то есть первое приобретение. Собственно, промо дает вам получить дополнительную скидку решения. Если интересно, сейчас у меня под рукой нету этого документа, я его потом с материалами вышлю, и вы можете обратиться к партнерам, можете обратиться к чтобы уточнить, как можно воспользоваться предложением. Коллеги, у меня по Cisco Identity Service Engine
закончился. В принципе, все, что я хотела, я рассказала. То есть я не очень сильно вышла за наш тайминг. Если у вас есть какие-то вопросы, я готова на них ответить. Я надеюсь, мне так, возможно, Константин поможет в этом, скажет, может быть, у кого-то из коллег присутствуют вопросы, так как в окошке Q&A пока их не нахожу. Да, сейчас спросим. Нет, нет, Светлана, спасибо. Нет вопросов, просто материал вышлите нам, чтобы потом переслать всем. Хорошо. Ну, тем не менее, я надеюсь, что материал был для вас полезным, материал был для вас интересным, что вы для себя здесь что-то новое узнали. Ну, как я уже, как вот Константин проговорил, я презентацию вышлю вам дополнительно, вы сможете ей воспользоваться. Опять же, если у вас возникнут последующие вопросы, касающиеся решения Identity Service Engine или других решений по безопасности компании Cisco, вы можете смело писать на адрес электронной почты. Он будет указан на заглавном слайде данной презентации. Это, собственно, мой email, и я с радостью помогу с вашими вопросами, которые у вас возникнут по этому материалу или каким-то другим вопросам в последующем. Ну, если по-прежнему вопросов нету, тогда я не буду вас задерживать. Я желаю хорошего вам продолжения семинара. Спасибо, что нашли время посетить семинар, посвященный решению Cisco ICE. И всего вам доброго. Желаю вам удачи. До свидания. Спасибо, Светлана. До свидания.